საღამო მშვიდობისა, თქვენ უყურებთ აქტუალურ თემას. მე მაკა ცინცაძე ვარ, დავით რეგადაცემის თემაზე გადავალთ. დღეს ფილმის დაჩვენ ვიცეკვებთ პრემიერამ საპროტესტო აქციების ფონზე ჩაიარა. რამდენიმე კინოთეატრთან მოხდა ინციდენტიც, არიან დაკავებულებიც და დაშავებულებიც. კინოთეატრ ამირანთან იმყოფება მოამბი ჟურნალისტი ნოდარ ჩაჩუა და მინდა რომ ბოლო ინფორმაციით პირდაპირ ეთერში ჩავთოთ. ნოდარ, მოგესალმები, რა ხდება კინოთეატრ ამირანთან, არის სწორად დასტაბილურებული და დამშვიდებული ვითარება გისმენთ. დიახ, მაკა, ამ წუთებში კინოთეატრ ამირანთან რჩებიან პროტესტის მონაწილეები და ასევე ადგილზე რჩება შინაგან საქმეთა სამინისტროს სხვადასხვა დანაყოფები. მე ახლა შემიძლია კაცში გაცვენოთ ის ვითარება, რომელიც ამ წუთებში არის კოსტავას გამზირზე. როგორც თქვენ კაცში ხედავთ, აქ ძირითადად მობილიზებულია უკვე შინაგან საქმეთა სამინისტროს სხვადასხვა დანაყოფები და არიან პოლიციის თანამშრომლების სპეციალური აღჭურვილობით. სწორედ ისინი ყოფენ კინოთეატრ ამირანისგან აქციის მონაწილეებს და არაძლევენ შესაძლებლობას, რომ კინოთეატრის მიმდებარე ტერიტორიას მიუახლოვდნენ, ვინაიდან აქ მოსულ მაყურებელს ჰქონდეთ შესაძლებლობა, რომ დაუბრკოლებლად შევიდნენ კინოთეატრის ტერიტორიაზე. სულ ცოტა ხნის წინ აქ მთელი დღის განმავლობაში რამდენჯერმე დაიძაბა სიტუაცია, რასაც ბუნებრივია მოყვა პოლიციის მხრიდან დაკავებები, თუმცა სიტუაცია განსაკუთრებით დაიძაბა სულ ცოტა ხნის წინ, მაშინ როცა 8 საათიანი სეანსი დასრულდა და მაყურებელი კინოთეატრს ტოვებდა, აქციის მონაწილეებმა სროლა დაიწყეს თავად მაყურებლების მისამართით, როგორც პიროტექნიკის, ასევე ისროდნენ სხვადასხვა ნივთებს და პოლიციამ რამდენიმე აქციის მონაწილე დააკავა კიდეც. ამ დროის მონაცემებით, ოფიციალური მონაცემებით დაკავებულია 11 ადამიანი, მათ შორის დამოწყებულია გამოძიება ძალადობის მუხლითაც და აქ საუბარია ანას უბელიანთან დაკავშირებით. იგი სწორედ კინოთეატრ ამირანში კი პრემიერაზე იყო მოსული, მაშინ როცა მას თავში მოხვდა აქციის მონაწილეების მხრიდან ნასროლი გაურკვეველი ნივთი და იგი თავის არეშია დაზიანებული. აქ ასევე დღეს იმყოფებოდა სულ ცოტა ხნის წინ რესპუბლიკური პარტიის ერთ-ერთი ლიდერი დავით ბერძენიშვილი და აქციის მონაწილეებმა მას შეძახილებით დაატოვებინეს ტერიტორია, შემდეგ უკვე საქმეში ჩაერთო შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლები და საპატრულო პოლიციის დახმარებით, საპატრულო პოლიციის ეკიპაჟით მანქანით გაიყვანეს ის უკვე კოსტავას გამზირიდან. აი ეს ვითარება ახლა კოსტავას გამზირზე. ამ წუთებში კინოთეატრ ამირანში მიმდინარეობს უკვე 10 საათიანი სეანსის ჩვენება და აქციის მონაწილეები სავარაუდოდ ელოდებიან სწორედ ამ სეანსის დასრულებას. სულ ცოტა ხნის წინ აქ განცხადება გააკეთა ლევან ვასაძემ და მან თქვა, რომ მთელი 3 დღის განმავლობაში, მაშინ როცა კინოთეატრებში იქნება ფილმის დაჩვენ ვიცეკვეთ კინოჩვენება, ისინი მოაწყობენ საპროტესტო აქციებს და გააპროტესტებენ, როგორც თავად აცხადებენ, გარყვნილების პროპაგანდას. მათი განცხადებით, სწორედ გარყვნილების შემცველია ის ფილმი, რომლის პრემიერაც დღეს კინოთეატრ ამირანში გაიმართა. მადლობა, ნოდარ ჩაჩუა გვერდთვებოდა პირდაპირ ეთერში კინოთეატრ ამირანის მიმდებარე ტერიტორიიდან და ჩვენ ვიცეკვეთ ფილმის პრემიერა გაიმართა ასევე ბათუმშიც და ამ წუთებში შემოგვიერთდება უკვე პირდაპირ ეთერში მერაბ წულუკიძე, მოამბის ჟურნალისტი, რომელიც ბათუმიდან მოგვაწვდის ბოლო ინფორმაციას. მერაბ, მოგესალმები და გისმენთ. მაკა, ამ დროისთვის კინოთეატრ აპოლოსთან შედარებით სიმშვიდეა. 9 საათზე მეტია მიმდინარეობს უკვე საპრემიერო ჩვენება, თუმცა აქ სიტუაცია რამდენჯერმე დაიძაბა, განსაკუთრებით სეანსის დაწყების წინ, როდესაც დარბაზში შედიოდნენ პირველი მაყურებლები. მათ შენობაში შეაღწიეს პოლიციის კორდონის გავლით და აქციის მონაწილეები მათ შეძახილებით ხვდებოდნენ, დაფიქსირდა პიროტექნიკის სროლის რამდენიმე შემთხვევაც. როგორც გითხარით, ამ დროისთვის სიტუაცია მშვიდია. სამართალდამცველები აკონტროლებენ სიტუაციას მთელი დღის განმავლობაში და ამ წუთებშიც აქ იმყოფება აჭარის პოლიციის დეპარტამენტის ხელმძღვანელი. ვნახოთ, როგორ განვითარდება მოვლენები. პრემიერა, როგორც გითხარით, მიმდინარეობს 22 საათზე დაიწყო კინოჩვენება, აქციის მონაწილეები ადგილზე რჩებიან. მადლობა, მერაბ წულუკიძე გვერდთვებოდა ბათუმიდან. ასეთი არის ვითარება, ადგილზე რჩებიან პირველი არხის ჟურნალისტები და ჩვენ აქტუალური თემა მოვლენათა განვითარების შესაბამისად დაუბრუნდებით მათ. რაც შეეხება გადაცემის თემას, რამდენიმე წამში თქვენ ნახავთ.
ინტერნეტდამოკიდებულება, პროგრესის თანმხლები დაავადება, საშიშროება, რომელმაც არ იცის ასაკი და სქესი, სახიფათო თამაშები, ბულინგი, კიბერდანაშაულში ჩართვა, ძალადობის პროპაგანდა, დეზინფორმაცია, ინტერნეტის ბნელი მხარეები და საფრთხე, რომელსაც მოზარდები ყოველდღიურად აწყდებიან. პრობლემა, რომელიც მშობლების უმრავლესობას აწუხებს. რა იწვევს გაჯეტებზე დამოკიდებულებას, ვირტუალური ურთიერთობა და საფრთხე, რომელიც სპეციალისტებმა უკვე აღიარეს პრობლემად. როგორ დავიცვათ მოზარდები, როგორ გავმიჯნოთ ინტერნეტის დადებითი და უარყოფითი მხარეები, ფსიქოლოგები, მშობლები, პედაგოგები, კიბერუსაფრთხოების სპეციალისტები. დეტალები რამდენიმე წამში. ინტერნეტსა და ინტერნეტ თამაშებზე დამოკიდებულთა რიცხვი სწრაფად იზრდება. კიბერდამოკიდებულება და ინტერნეტმანია თითქმის ერთნაირად ითრევს როგორც ბავშვებს, ისე ზრდასრულებს. ადიქცია ზოგჯერ ოჯახური ურთიერთობის ნგრევის მიზეზიც კი ხდება. ბავშვების და მოზარდების შემთხვევაში ამ დამოკიდებულებას ხშირად ინტერნეტ ბულინგის საშიშ თამაშებში ჩართულობა და შესაბამისად მძიმე შედეგები მოხვდება. ევროპის რამდენიმე ქვეყანამ უკვე შეზღუდა სკოლებში მოსწავლეების მიერ მობილური ტელეფონის გამოყენება. მათ შეუერთდა საფრანგეთიც, სადაც ეს აკრძალვა 2 დღის წინ შევიდა ძალაში. რა ხდება ჩვენთან, რა შეზღუდვების აუცილებლობაზე საუბრობენ სპეციალისტები, რომელთა შეფასებითაც გაჯეტებთან მოზარდების მიერ გატარებული დრო თანდათან უფრო საგანგაშო ხდება. საუბრობთ თემაზე, რა საფრთხე აქვს ინტერნეტ კაცობრიობის პროგრესულ მონაპოვარს და დღეს ჩვენი სტუმრები არიან მარიამ ხვადაგიანი, თინათინ ყირიმლიშვილი, მარინა კაჭარავა, მაკა პეტრიაშვილი, ნინუცა ორჯონიკიძე, ლელი ყიფიანი, სანდრო, ლორთქიფანიძე, მაია უგრეხელიძე და მაია ნატრაძე. მოგესალმებით და ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან სტუდიაში სტუმრად. პირველ რიგში, როდის გვაქვს პრობლემა? როდის ხდება, მოდით ეს დავიწყოთ, როდის ხდება ინტერნეტი 21 საუკუნის მონაპოვარი, 20 საუკუნის მონაპოვარი საფრთხის შემცველი? და რა შემთხვევაში შეგვიძლია ვუწოდოთ ადამიანს მოზრდილს ან თუნდაც მოზარდს უკვე ინტერნეტ დამოკიდებული? ინტერნეტ დამოკიდებული მოზარდობის ასაკი არის პრინციპში უკვე როდესაც იწყება დამოკიდებულება და განსაკუთრებით დაახლოებით 13-14 წლიდან თუ საუბრობთ დამოკიდებულებაზე. მაგრამ შეიძლება ავადმოხმარება უფრო პატარა ასაკიდანაც დაიწყოს. ინტერნეტ პატარა ასაკიდან და ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია პრევენციული ღონისძიებების გატარება. რაც მოიცავს უკვე იმუნარჩევების განვითარებას, რაც მომავალში ხელს შეუწყობს, რომ რაღაცა გარკვეულ აი ესეთი სასიცოცხლო უნარჩევების განვითარებას, რომელსაც ცხოვრებაში გამოიყენებს და შესაბამისად ეს დამოკიდებულების რისკ ფაქტორების შემცირებას შეუწყობს ხელს. კი ბატონო, კალბატონო მარინა, რა შემთხვევაში შეიძლება, იგივე შეკითხვით მინდა მოგმართოთ, რა შემთხვევაში შეიძლება, რა ეტაპებს გადის ადამიანი, მათ შორის მოზარდიც, ამაზეც მინდა ვისაუბრო და ბავშვიც, ვიდრე გახდება ინტერნეტ დამოკიდებული? დიდი მადლობა. დამოკიდებულება ზოგადად არის ჩვენთვის ადამიანებისთვის დამახასიათებელი, იმიტომ რომ ჩვენ ესეთი თავისუფლები არ ვართ. დამოკიდებულება იწყება ჯერ კიდევ მოსლად ყოფნის პერიოდში. ჩვენ დამოკიდებულები ვართ დედაზე. ვიღებთ საკვებს მისგან, ინფორმაციას მისგან, დედა არის ამ შემთხვევაში ბუფერი. და ზოგადად დაბადების მერე, როდესაც გადაიჭრება ჭიბლარი, შემდეგ ხვდებით ადამიანები დამოკიდებულები, როგორ ზრუნავენ ჩვენზე, როგორ გვექცევიან, რა გვესმის, რას ვისმენთ, ვიმახსოვრებთ სუნს, ვიმახსოვრებთ ხმას და შესაბამისად გვაქვს ჩვენი გარკვეული გემოვნება გვიყალიბდება გამკლავების მექანიზმები, თქვა ტირილის დროს როგორ უნდა მოვიქცე, როდის რას ჩაენაცვლება და ეს პროცესი არის ხანგრძლივი და პრინციპში აბსოლუტურად ნორმალური განვითარების თანმდევი. რაც შეეხება ადიქციას, ადიქცია არის უკვე ეს შეიძლება მოხდეს მიჯაჭვულობა, ის რაც არის პოზიტიური ბავშვისთვის, როცა არის დედაზე მიჯაჭვული და მას ეს მიჯაჭვულობა ძალიან ჭირდება, მაგრამ ჭიპლარის გადაჭრა ფსიქოლოგიური იწყება 2-3 წლიდან ნელ-ნელა და ხდება გამოდიფერენცირება. ზოგადად ადამიანის ბავშვის აღქმარი დიფუზორი მისთვის არის ყველაფერი ერთად გათქვეფილი, მათ შორის რასაც უყურებს ტელევიზორში, რაც ესმის, რასაც ხედავს და თვითონ მეს გამოდიფერენცირება ხდება, რომ მე ვარ პიროვნება, ხდება დაახლოებით 3 წლის ასაკიდან. და შემდგომში უკვე ხდება სხვადასხვა ნივთებთან ურთიერთობა და სოციალიზაცია და ასე შემდეგ.
და ამ დროს ძალიან ხშირად ხდება და მე არაფერ შემიძლია არ აღვნიშნო, მოზარდობა არის ყველაზე რთული პერიოდი ადამიანის ცხოვრებაში, მაგრამ 2-3 წლის ბავშვი, რომელსაც შეუძლია YouTube-ზე შედიან და შეუძლიათ ყველგან შეუძლია მოძებნოს, გახსნას, მართლაც 2 წლის ბავშვმა, რომელიც ჯერ ვერც მეტყველებს. და ეხლა რა არის აქ ძალიან საშიში? ეს იწვევს ტრანსულ მდგომარეობას. ტრანსი რა არის? როდესაც ცოტათი ადამიანი ისედაც ამ დროს მისი აღქმა დიფუზურია, ცოტათი იწევა თითქოს მიწიდან, ანუ სხვაგან ხდება. და როდესაც უყურებს ტელევიზორსა და ადამიანს შორის არის რაღაცა დისტანცია. ამას ისეთი დამაზიანებელი, თუმცა ადრე ჩვენს ბავშვობაში ტელევიზორზე იყო ლაპარაკი, თურმე არ აქვს, როგორც აი ამ პატარა გაჯეტებს და კომპიუტერს, იმიტომ ძალიან ახლოს არის და პირდაპირ შესრუტვა შეწოვა ხდება მასში და ის ფერები, ის მუსიკა, რა ეს ეფექტებსაც ხმარობენ, ზოგადად გახსნის შემთხვევაში, რაც ესმის, ამაზე ხდება დამოკიდებული, იმიტომ რომ ტრანსულ მდგომარეობაში აგდებს და ეს ტრანსი მისთვის ხდება სიამოვნების ალტერნატივა. და უკვე მე ყველაზე სასიამოვნო არის ეს, რომ იყოს ურთიერთობაში ამ პატარა მოწყობილობასთან. და ამით აჭმევენ, ამით აძინებენ, ამით ეკონტაქტებიან და ხშირ შემთხვევაში მშობლისთვის ძალიან მოხერხებულია, დაუდებენ ბავშვს იქვე და თან ჭამს, თან უყურებს. და მე როგორც მოგახსენეთ, მისთვის აღქმა დიფუზურია, ამიტომ ეს ყველა სუბიექტი, რასაც ხედავს, აბსოლუტურად ვერ არჩევს რეალობა, არარეალობა და მისი მიჯაჭვე კიდევ უფრო ხდება ამასთან. რაღაც ასაკის მერე, როგორც კი ბავშვს უკვე ეწყება ქცევის შეცვლა, ისტერიული მომენტები, ტირილი, პანიკაში ვარდება და თანდათან ეს უფრო რთულდება მისი ქცევა, ამ შემთხვევაში უკვე არის ჩამოყალიბებული მასში ადიქცია, დამოკიდებულება, რომელსაც უკვე სასწრაფოდ თუ აქამდე მივიდა ბავშვი, ჭირდება უკვე მშობლის მხრიდან ყურადღება და გამკლავება, იმიტომ რომ ეს გამოიწვევს მის მთლიან აუტისტურ ქცევის სპექტრში გადასვლას. ზოგადად აუტიზმი ცალკე დაავადებაა ბუნებრივი, მაგრამ ეს სპექტრი არის ძალიან ფართო ქცევის. ჩვენ გვაქვს ყველა ჩვენი ქცევის რეპერტუარი. ადამიანი ქცევას სწავლობს, რასაც ხედავს, რაც ესმის. ჩვენ გვაქვს ჩვენი არაცნობიერში ჩაწერილი პატერნები ქცევითი და გვაქვს უკვე შემდგომში რაც დავისწავლეთ და ვსწავლობთ თან იქ აგრესიას ხშირ შემთხვევაში. მულტფილმები არის მონსტრები, აგრესიულები, ეს მერე შემოჭრება ფლეშბეკების სახით მოდის სიზმარში, ეწყება შფოთვა, უფუჭდება ძილი, ვეღარ ახერხებს კონცენტრაციას და მთელი პაკეტია მოკლედ იმ სიმპტომებისა, რაც ამ დროს ადამიანს და პატარა ბავშვს ემართება. მოზარდობა კიდე ცალკე პრობლემა და ცალკე თემაა, რა თქმა უნდა. მარიამ, თქვენთან გადმოვალ, ვიდრე პედაგოგებს ვკითხავთ პრაქტიკაში რა ტიპის პრობლემები ხდება და როგორ უნდა ამოიცნონ. მე რამდენადაც ვიცი, რაც გავეცანი, არსებობს ფიზიკური სიმპტომები და არსებობს ფსიქოლოგიური სიმპტომები, ხომ? ერთი რომ ძალიან არ შევაშინოთ მშობლები, რომლებიც ახლა გვეყურებენ და მეორე, თუ კი ასეც აღმოაჩენენ, ბუნებრივია უნდა მიმართონ ფსიქოლოგს, ხო? აი რა ტიპის სიმპტომებზე არის საუბარი, უფრო ხშირად, როგორ უნდა ამოიცნონ ოჯახურ სახლურ პირობებში მშობლებმა ესა თუ ის სიმპტომი. როდის ჭირდება უკვე ბავშვს დახმარება? ქალბატონო მარინა აღნიშნა, რომ როდესაც ბავშვს უჭირს განშორება გაჯეთთან თუ კომპიუტერთან. როდესაც აგრესიული ხდება, ხო? როდესაც იცით რა არის საქმე მარტო, შეიძლება აგრესიულიც არ გახდეს, მაგრამ იმდენად განიცდიდეს თვითონ ტირის არ ჩერდება, არ არის აუცილებელი დაარტყას ან დაუყვიროს, შეიძლება თავისთვის განიცდიდეს, მაგრამ სერიოზულად განიცდიდეს, ხო? ამ შემთხვევაში რა ასაკშიც არ უნდა იყოს, როდესაც ეს პრობლემა, რა თქმა უნდა, ჯობს მიმართოთ ფსიქოლოგს. თუმცა მე რაც მინდა აღვნიშნო ჩემის მხრივ ბოლო წლების მანძილზე, ინტერნეტსაც მხოლოდ თავი დავანებოთ, როდესაც მშობელს ვეკითხებოდი, რა დროს ატარებს ბავშვი ციფრულ ტექნოლოგიასთან და დაუშვათ 5 წლამდე ასაკი რომ ავიღოთ, პასუხი ხშირ შემთხვევაში არის საშუალოდ 4 საათი დღეში. 4 საათი დღეში რომ გადავითვალოთ, რომ ამ ასაკის ბავშვს ძინავს სინამდვილეში 2 საათი, ხო, პლუს დღის მანძილზე. გამოდის, რომ
ის დრო რაც უნდა წავიდეს კომუნიკაციაზე, იმიტომ რომ ინტერნეტში რაც არ უნდა ბავშვმა ჩართოს და YouTube-დან თუ სხვადასხვა საგანმანათლებლო გადაცემებიდან რაც არ უნდა ინფორმაცია წამოვიდეს, ის ვერ ანაცვლებს კომუნიკაციას. კომუნიკაცია სჭირდება ორი ადამიანი მინიმუმ, რომ ინფორმაცია გავიდეს და უკავშირი დაბრუნდეს, ხო? შესაბამისად, გამოდის, რომ იმ ასაკში, როდესაც ბავშვი უნდა განვითარდეს, აი ეს ცალმხრივ ურთიერთობაშია გაჯეთთან და ყველამ ვიცით, რომ ადამიანი ვითარდება კომუნიკაციის ხარჯზე, ხომ? თავიდან სანამ ლაპარაკს დაიწყებს, დედა მიმიკებით, ტონით შედის მასთან კომუნიკაციაში და ბავშვიც რას აკეთებს, იმიტირებას აკეთებს და უბრუნებს. შესაბამისად, აი იგივე მცირე ასაკიდან შეიძლება შევნიშნოთ, რომ როდესაც ბავშვს ისედაც არსებობს ამის გაიდლაინები, თუ რა დროს უნდა ატარებდეს, ბავშვი მოზრდილებზეც კი საუბრობენ და როდესაც საუბრობთ ხანგრძლივ სიცოცხლის გახანგრძლივებაზე, ასე ვთქვათ, იქაც არის საუბარი, რომ სოციალური ურთიერთობები არის ძალიან მნიშვნელოვანი, ანუ მათთანაც კი ეს გაჯეტებთან ურთიერთობა და მხოლოდ ინტერნეტი იწვევს იზოლაციას. მათთანაც არის საუბარი, რომ მოდით ის შევამციროთ და უფრო კომუნიკაციაზე გადავეწყოთ. შესაბამისად, უნდა მივაქციოთ ყურადღება, რა დოზით ითხოვს ბავშვი. შემდეგ რო უჭირს თუ არა განშორება. რატომ უჩნდებათ, მარიამ, ასე კითხავთ, ბავშვებს განსაკუთრებით იმის სურვილი, რომ მუდმივად კომუნიკაცია, ანუ კონდეს და ხელში ეჭიროთ ესა თუ ის. ამის ბევრი მიზეზი შეიძლება დავასახელოთ. პირველი, რითაც ალბათ ჯობს დავიწყოთ, ჩვენ თუ ჩვენ თავებს დავაკვირდებით, ანუ ბავშვი უყურებს მოდელად უფროს, ხო? როდესაც სახლიდან გასვლის დროს ყველაზე მნიშვნელოვანი არის ტელეფონი გვაქვს თუ არა თან. როდესაც სახლში მისვლის დროს ხსნით კომპიუტერს და სახლშიც ვმუშაობთ სინამდვილეში ბევრს. ხო, შეიძლება არ ვერთობოდეთ, როდესაც ბებიას ოჯახში მუდმივ რეჟიმში ჩართული აქვს ტელევიზორი, იმიტომ რომ თითქმის ყველა ოჯახში ეს მუდმივად ჩართულია. ბავშვს უნდა ის, რასაც ხედავს. რატომ დგას 2 წლის ბავშვი ქუსლებზე? თუ დედას აცია ხშირად ანალოგიური პრინციპით ის, რასაც ხედავს, ითხოვს, თორე ესე არ ითხოვს, ბავშვს არ დაესიზმრება. მეორე მომენტი მოდის, რომ თანატოლებს აქვთ ძალიან ხშირად. შესაბამისად, ბავშვის იმიტაციას აკეთებს ყოველთვის და ცდილობს კონდეს იგივე, რაც აქვს დედას, მამას, იგივე მოქმედებები განახორციელოს და შემდეგ უკვე ნეიროფიზიოლოგიურ დონეზე ხდება, რომ როდესაც ეს ჩემთვის ხდება სასიამოვნო და იქ პატარებისთვისაც, დიდებისთვისაც არის ხო, ფერების სწრაფი ცვლა არის, მუსიკა არის, ადრენალინს იწვევს, სხვადასხვა ტიპის თამაშები არის, სიმღერები რაც მოსწონს, ის უბრალოდ ცდილობს, რომ ეს სიამოვნება გაიხანგრძლივოს. შეიძლება ითქვას, რომ როდესაც ითხოვს ბავშვი ხშირად ტელეფონს, ტაბს თუ ასე შემდეგ, ის გარკვეულწილად განიცდის მარტოობას. შეიძლება ერთ-ერთი ჰიპოთეზა ასეთი დავსვათ, იმიტომ რომ როგორც წესი ხშირ შემთხვევაში თუ ჩვენ ბავშვს შევთავაზებთ ალტერნატივას, რომ აი ტელეფონის ნაცვლად წამოდი ეზოში ბურთი ვითამაშოთ. ხშირ შემთხვევაში ბავშვი მოყვება, თუ არ არის უკვე ძალიან ისე მიჯაჭვული, ასე ვთქვათ, ხო? თამაშებზე ბავშვი თავისუფლად მოყვებათ. მე არაერთხელ მინახავს პირიქით ბავშვი რო შენიშვნას ეუბნება თამაშის დროს, რომ დადე ტელეფონი და მე მეთამაშე, ხო? ამიტომ ცოტათი ყურადღების ნაკლებობას ალბათ განიცდია. მაია, კომპიუტერს თუ სწორად მივუდგებით, ცხადია, რომ განვითარების ერთ-ერთი საუკეთესო საშუალებაა და ჰორის ხელმისაწვდომობას ინფორმაციის, რა თქმა უნდა, ზრდის. როგორ უნდა ვაქციოთ? ერთი ამაზე უნდა მოგვიანებით, კარგით როგორ უნდა ვაქციოთ ინტერნეტი და ალბათ სანდრო გაცილებით ვრცლად ისაუბრებს იმ ახალ აბზეს, როგორ აქცია უკვე გადაცემამ ინტერნეტი პირიქით შემეცნების მომტანად და პირიქით სასარგებლოდ. თქვენ შემთხვევაში პრაქტიკაში როგორ ხდება? ხართ პედაგოგი, პრაქტიკაში რამდენად შეგხვედრიათ, რამდენად ხშირი არის ეს დამოკიდებულება, ადიქცია, რასაც ქვია და როგორ ამჩნევთ ბავშვებს? რა არის, ეს ბავშვები უფრო ჩაკეტილები არიან. და ძალიან უჭირთ კომუნიკაციის დამყარება და ეს საბავშვო ბაღი საერთოდ მე ვფიქრობ, ეს ჩემმა პრაქტიკამ ჩემმა დასკვნებმა გამოიტანა, რომ ძალიან ხელს უწყობს ბავშვი არ ვითარებს. ბავშვი აი თამაში ვითარდება და ბავშვი ვითარდება, ბავშვს არ ვითარებს უფრო ძირითადად ბავშვი. მე ასე მგონია და მაგრამ ბავშვი არ არსებობს, რომ არ შევიდეს კომუნიკაციაში, მაგრამ მას სჭირდება დრო. და როცა ის ბავშვი დამოკიდებულია მობილურზე,
ძალიან უჭირს ამის გადალახვა და საბავშვო ბაღი ყოველთვის ვცდები აკრძალულია ხო საბავშვო ბაღებში აბსოლუტურად თქვენთან აკრძალულია. კი, ყველა ბაღში, არა მარტო ჩვენთან. ინტერნეტი, ეს კომპიუტერი, ტელევიზორი, დროს პრეზენტაციები თუ მხოლოდ იმ შემთხვევაში ვიყენებთ ამას. ბავშვი 9 საათი არის საბავშვო ბაღში. თითქმის მთელ დღეს ატარებს იქ და ის თავისთავად მეც გადადის უკვე ჩვევაში, რომ უნდა ითამაშოს და ამდენად ეს ეხმარება საბავშვო ბაღები დედას ამ პრობლემის დაძლევაში. მე ასე ვფიქრობ, მაგრამ როცა ბავშვი დამოკიდებულია ამ პრობლემის პრაქტიკაში ქონია მსგავსი შემთხვევა. არა, ბევრჯერ, ძალიან ბევრჯერ და ჩვენი თვით რა არის, ძალიან გაგვჭირვებია, იმიტომ რომ რა სიმპტომატიკით ხასიათდება პრაქტიკაში ერთი? ხო, პირველ რიგში თავის სამყაროში არ გიშვებენ. აი არანაირად არ გიშვებენ თავის. ძალიან ცდილობ რომ მიიხვიდე როგორმე, ისევე ბავშვებს შეყავთ ის თავის სამყაროში. ბავშვი მოეთამაშეთ, გეხვეწებით, აბა საერთო ენა გამონახეთ, იქნებ რაღაცა დავაი. აი მხოლოდ ამ შემთხვევაში ბავშვი, ისევე ბავშვი, მას თვეები ჭირდება, არ არის ერთი კვირის და ორი კვირის პრობლემა. ერთი თვე ალბათ ორ თვეში ალაგდება ეს. მაგრამ ძირითადად, აი როგორც მაგიდაზე თუ დავდეს ტელეფონი, ეხლა თანამშრომელმა ან რომელიმე პერსონამ, იმ წუთასვე მიდიან მასთან. აი, იმ წუთასვე, ამიტომ ვცდილობთ, რომ გქონდეს შენახული ეს ტელეფონები და მშობლებსაც ვეხვეწებით, იცი, არ გინდათ ეს პლანშეტები, არ გინდათ ეს, იცით რა, ისე არ იძინებს, ისე არ ჭამს, ისე არ იმაშება და ნუ მე უჭირთ მათაც ამის გამკლავება, მე მესმის, კიდევ რა აქვთ, იცით, ბავშვებს. აქვთ კომუნიკაციის უნარიც და არა აქვთ. ძალიან უჭირთ კომუნიკაციაში შესვლა. ერთმანეთ სითბო. იმიტომ რომ მშობლებს ისეთი დაღლილები მოდიან, ალბათ აღარა აქვთ ამის ნერვებიც, ალბათ ენერგიაც და მშობლები სულ გეფერებიან, სულ უნდა თქვენთან იყოთ და სულ ეხვეწებით, რომ არ გინდათ მოდი მობილური, მოდი დახატე, მოდი ვითამაშოთ, მოდი და ყოველთვის მოგყვებიან, არ გეწინააღმდეგებიან, ალბათ ასეა საჭირო, რადგან თქვენ იმისთვის ხო ავტორიტეტი ხართ. ჩვენ ახლა ვინც მუშაობთ, გამზად პედაგოგები, ყველა მისთვის ავტორიტეტი ვართ და მოგყვებიან, ისეთი საყვარლები არა, ყოველთვის ისეთი სითფოთი და ისეთი იმით გადმოგცემენ თავიანთ გულის ტკივილს, რომ გეხვეწებით რა მათხოვეთ, რა სულ 5 წუთი მათხოვეთ რა ტელეფონი. რაღაცა ჭირდა, არ ვიცი ეს ისი სენია 21 საუკუნის თუ რა არის, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ საბავშვო ბაღიდან უნდა დაინერგოს ეს, რომ ბავშვმა მეტი დრო გაატაროს და თამაში განვითარდეს ბავშვი. მას ნამდვილად თამაში ამითარებს. მე ასე ეს ხდება ბაღში, რაც შეეხება სკოლას. მაიკო, რა ხდება სკოლაში? რამდენად ხშირი არის პრაქტიკაში, რასაც ადევნებთ თვალს, დამოკიდებულება, აი ადიქცია, რასაც ქვია თქვა და თუ შეგიმჩნევია თქვენ თავის შემდეგ როგორ გიმოქმედიათ და სწოდნია თუ არა მშობელს, რაც მთავარია, ესეც საინტერესოა. პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ შედარებით აი ეს ბოლო პერიოდი შეინიშნება მაინც კლება მეტნაკლებად ამ ტენდენციის, იქიდან გამომდინარე, რომ ნუ ყოველ შემთხვევაში მე ასე ვთქვათ არ ვარ საჯარო დაწესებულებაში და შესაბამისად კიდე სხვა მოთხოვნები აქვთ და შესაბამისად შეგვიძლია დაუშვათ ტელეფონი ავკრძალოთ, ასე ვთქვათ, თუ სკოლას ამის მოთხოვნა აქვს. თუმცა მე ხა ვერ ვიტყვი, რომ ჩვენ სკოლაში იკრძალება ტელეფონის, ასე ვთქვათ, ტარება, თუმცა ამისთვის არსებობს სპეციალური ლოკერები, სადაც ისინი ინახავენ ამ ტელეფონებს და დღის დასრულებამდე მათ არ აქვთ უფლება ისარგებლონ ტელეფონით. საჭიროების შემთხვევაში ამისთვის ვარსებობთ ჩვენ მასწავლებლები, თუ დაუშვათ რაიმე ინფორმაციის გაცვლა გამოსვლა გჭირდება მშობელთან, ჩვენ ვამყარებთ კომუნიკაციას. რაც შეეხება რასაკვირველია ჩემ პრაქტიკაში ყოფილა, შემიმჩნევია, არ არსებობს მე მგონია, რომ ნებისმიერ მასწავლებელს შეუძლია ამის შემჩნევა, თუმცა ხანდახან რთულია ხოლმე გარკვევა ეს კონკრეტულად დამოკიდებულების ბრალია, ანუ ინტერნეტ დამოკიდებულების თუ უბრალოდ სხვა მიზეზები არის ამის, ასე ვთქვათ, მიზეზი. აი მაგალითად ხშირად შემჩნევია დაუშვათ რომ უძილოა ბავშვი ან მომატებული აქვს ფოთვა და ეს ხელს უშლის კონცენტრაციაში დაუშვათ და შესაბამისად მისი კოგნიტური განვითარებაც პირდაპირ კავშირშია მის კონცენტრაციასთან. რასაკვირველია, აი უჭირთ ურთიერთობების დამყარება, ზუსტად აი ბევრმა ახსენა, ქალბატონებმა ახსენეს და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის ურთიერთობა ხომ არ არის მხოლოდ ცალმხრივი, ეს აუცილებლად უკავშირს საჭიროებს, ქალბატონმა მარიამაც აღნიშნა ეს ფაქტი და შესაბამისად ინტერნეტიდან ამას ვერ იღებენ.
საკმარისია ბავშვი, ასე ვთქვათ, დიდ დროს ატარებდეს ინტენსიურად, მასთან არ აქვს მნიშვნელობა ეს კომპიუტერი იქნება, ტელეფონი იქნება, მას ეტყობა პირველი კომუნიკაციაზე, ურთიერთობაზე, რასაც ქვია. იცით რატომ როგორც წესი, როდესაც ისინი თამაშით არიან დაკავებულები, ხო, ინტერნეტ თამაშებით, ასე ვთქვათ, ძირითადად პატარა ასაკში ეს უფრო ხშირია ვიდრე სოციალური ქსელი. პირველი რაც ხდება ხოლმე, ხო, ისინი ამ თამაშს თვითონ მართავენ, როგორც წესი. როგორც კი, ასე ვთქვათ, ეს რეალობაში უნდა ითამაშონ, მაშინვე შესაბამისად პასუხისმგებლობებიც ნაწილდება, იგივე როლებიც ნაწილდება და მათ უჭირთ ამის მიღება, რომ ისინი აღარ მართავენ დამოუკიდებლად ამ თამაშს. ეს იგრძნობა მოსწავლეში ძალიან ხშირად. ამის შემჩნევა მასწავლებელს შეუძლია ნამდვილად. თინათინ და მაკა, თინათინ თქვენ დავიწყოთ. უსაფრთხო ინტერნეტი, რას ნიშნავს ეს უსაფრთხო ინტერნეტი და როგორ უნდა მივიღოთ, რა მექანიზმები არსებობს ამისთვის? მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. პირველ რიგში უსაფრთხო ინტერნეტი სოფლიოში ძალიან დიდ პრობლემას წარმოადგენს, იმიტომ რომ ინტერნეტ სივრცე არის სივრცე, სადაც ჩვენ აბსოლუტურად ვერ გავაკონტროლებთ რა კონტენტი განთავსდება. უსაფრთხო ინტერნეტის სწორი გაგება ამ შემთხვევაში ნიშნავს იმას, რომ მაქსიმალურად ვეცადოთ გავაკონტროლოთ რა კონტენტი შეიძლება განთავსდეს, რა ტიპის ინფორმაცია შეიძლება მიეწოდოს არასრულწლოვნებს, ასევე ვთქვათ, რა ტიპის ინფორმაცია შეიძლება იყოს ხელმისაწვდომი ასევე სრულწლოვანი ადამიანებისთვის. ამ შემთხვევაში უსაფრთხო ინტერნეტი ყველაზე მეტად შეგვიძლია დავარეგულიროთ იმით, რომ საქართველოში შეიქმნას კანონი ინტერნეტის შესახებ, რაც ამ დროისთვის არ გვაქვს. მსოფლიოს მასშტაბით თითქმის ყველა ქვეყანაში არსებობს ინტერნეტის რეგულაციები. ჩვენს ქვეყანაში არის სხვადასხვა დებულებები, რეგულაციები, მაგრამ არ არსებობს ერთიანი კანონი, რაც დაარეგულებს ყველა სფეროს. მაგალითად, შეიძლება ეს იყოს, თქვა, თუნდაც უსაფრთხოება არასრულწლოვნებისთვის, მაგრამ ძალიან ბუნდოვანი არის ხშირ შემთხვევაში ეს კანონპროექტები და ზოგადად ეს კანონები. 2017 წელს საქართველოს პარლამენტმა დაიწყო ამ საკითხზე მუშაობა, ჩვენც ასევე მწვანე ინტერნეტი ჩართული იყო კანონპროექტში, რომელიც მუშაობდა, ასე ვთქვათ, ცვლილებებზე. და ყველაზე მთავარი ალბათ იმისთვის, რომ რაღაც უფრო ერთიან, სრულფასოვან ინტერნეტ სივრცეზე მივიდეთ, ქართული რეალობიდან გამომდინარე, ალბათ იქნება ის, რომ შეიქმნას ერთიანი კანონი, რომელიც რაღაც კუთხით მაინც დაარეგულირებს ინტერნეტ სივრცეს. კი ბატონო. მაკა, ვიცი რომ არსებობს გარკვეული პროგრამები უკვე შემუშავებული, გაქვთ აქტიურად მუშაობთ ამ მიმართულებით, მოდი გეგმებზე გითხარით. აბსოლუტურად დავეთანხმები, საკანონმდებლო მხარდაჭერა ძალიან მნიშვნელოვანია. თუმცა საკანონმდებლო მხარდაჭერა ვიდრე გაჩნდება, ხო და ვიდრე ცვლილებები შევა, მანამდე ცხადია რომ ჩვენ უნდა ვიმოქმედოთ. პირველ რიგში ხაზი უნდა გავუსვათ იმას, რომ უსაფრთხოება, ზოგადად კიბერუსაფრთხოება არის საერთო პასუხისმგებლობა. რა თქმა უნდა, თავისი წვლილი აქვს სახელმწიფოს, რომელიც საკანონმდებლო უზრუნველყოფას აკეთებს, თავისი წვლილი აქვს პასუხისმგებლობაც, რა თქმა უნდა. პასუხისმგებლობას ინაწილებს ასევე მშობელი, რომელიც ვალდებულებაც არის იცნობდეს და რაღაცა ფორმებით, მისაღები ფორმებით აკონტროლოს ბავშვის ქცევა ინტერნეტში, ისევე როგორც თქვა, რა ფორმები არსებობს, მოდით ეს უნდა მე ვიცი რომ არსებობს. ბავშვის პასუხისმგებლობაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია და სკოლის, ანუ ყველა ჩართული მხარე ბავშვის ცხოვრებაში გარკვეულწილად იღებს პასუხისმგებლობას ინტერნეტის უსაფრთხო მოხმარებაზე. სკოლამდელ ასაკზე, როდესაც ვსაუბრობ, თქვათ, მთავარი საფრთხე ადიქციასთან ერთად ინტერნეტის მოხმარების დროს არის ესეთი წმინდა კიბერთვალსაზრისით, ისეთი ბავშვმა შეიძლება მოიპოვოს წვდომა ისეთ კონტენტზე, ბავშვისთვის ნეგატიურ და შეუსაბამო კონტენტზე. მარტივად რომ ვთქვათ, ხელმისაწვდომი არის საიტები, რომელიც არ უნდა იყოს ბავშვებისთვის ხელმისაწვდომი. შეიძლება იქნას ატვირთული ვიდეო, რომელიც ბავშვისთვის იყოს შეუსაბამო. თამაშების დროს რეკლამები და რეკლამები ამოდის, რომელსაც ერთი დაჭერით გადაიყვანოს, შეიძლება ბავშვი ისეთი ძალიან მისთვის. როგორ უნდა დავიცვათ ბავშვები ამ ყოველდღისგან? თქვათ, არსებობს ტექნიკური საშუალებები, პარამეტრები, შევძლია დავაყენოთ ისეთი, რომელიც თქვათ
შეუსაბამო სარეკლამო ჩანართებს მეტნაკლებად გააკონტროლებს, თუმცა მე პირადად მაინც უფრო მომხრე ვარ ცნობიერების ამაღლებაზე. ბავშვმა, მშობელმა უნდა ვიცოდეთ, რა საფრთხეები არსებობს ინტერნეტში ჩვენთვის, როგორც მშობლებისთვის, ბავშვებისთვის და საერთოდ ნებისმიერი ადამიანისთვის, რომელიც იყენებს ინტერნეტს. საფრთხეების შეფასებისთვის მნიშვნელოვანია დავიწყოთ რისთვის ვიყენებთ ინტერნეტს. ვიყენებთ ინფორმაციის მისაღებად, ვიყენებთ თქვათ თვით გამოხატვისთვის, ვიყენებთ კომუნიკაციისთვის და ვიყენებთ გართობისთვის, აი 4 ძირითადი მიმართულება რომ გამოვყოთ. თქვათ ინფორმაციის გავრცელების თვალსაზრისით, თქვათ საფრთხე ამ შემთხვევაში რომ ინფორმაციის მოძიების თვალსაზრისით საფრთხეები, რომელიც არსებობს, შეიძლება იყოს თქვათ ესეთი წმინდა ტექნიკური საფრთხეები, როგორიც არის კომპიუტერის დაინფიცირების შესაძლებლობა, ასევე არასასურველი და შეუსაბამო ინფორმაციის მოხვედრა ჩვენს კომპიუტერში. რაც შეეხება თვითგამოხატვას, ამ შემთხვევაში საფრთხეები არსებობს, თქვათ, სოციალურ მედიასთან დაკავშირებით, რომელსაც კიბერუსაფრთხოებაში, თქვათ, სოციალური ინჟინერიას უწოდებენ. სოციალური მედია ჩვენ შესახებ, ჩვენი სოციალური ვებგვერდები ძალიან ბევრს საუბრობს. ხანდახან იმაზე ბევრს საუბრობს, ვიდრე ჩვენ ვაცნობიერებთ. შეიძლება ჩემი ერთჯერადი პოსტი, ერთჯერადი ლაიქი, ერთჯერადი ფოტო არ ნიშნავს ბევრ ამას, მაგრამ კრებითად ეს უკვე მთლიანად ქმნის წარმოდგენას ჩემს პიროვნებაზე და დაინტერესებული ადამიანი კიბერბულინგიც ხო, დაინტერესებულმა ადამიანმა შეიძლება საჭიროზე მეტი ინფორმაცია მიიღოს. მე თვითონ ვავრცელებ, ჩემს საწინააღმდეგოდ გამოიყენოს. ასევე თვითგამოხატვის შემთხვევაში საფრთხეები, რომელიც არსებობს, უკავშირდება სამომავლო დასაქმებას, ხო, განსაკუთრებით ეს სკოლის და სტუდენტებისთვის საინტერესო ამ მიმართულებითაც იფიქრონ. შეიძლება პოსტი, რომელიც თქვათ სიძულვილის ენას შეიცავს, რომელიც უბრალოდ სხვას აყვადა, იმიტომ განათავსა და თქვათ მის შინაგან დამოკიდებულებას დიდად არასახავს, შეიძლება როდესღაც მოხდეს დამსაქმებლის ხელში და სოციალური მედია ძალიან აქტიურად გამოიყენება დასაქმების თვალსაზრისით. ყოველთვის უნდა გვახსოვდეს, რომ ინტერნეტში არაფერი არ ქრება. ასე ვთქვათ, წაშლის ღილაკი, რომელიც ჩვენს კომპიუტერზე პირობითად არსებობს რეალურად, პირობითია ინტერნეტში, იმიტომ რომ ერთი წამი ჭირდება დასკრინშოთებას, ეგრეთ წოდებული და რომელიც შეიძლება, თქვათ, ჩვენი პოსტი, ჩვენი სურათი შეიძლება ნებისმიერ დროს აღმოჩნდეს ნებისმიერი ადამიანის დესკტოპზე და გამოყენებული იყოს ჩვენს წინააღმდეგ. ასევე კომუნიკაციისთვის ვიყენებთ ინტერნეტს, ამ შემთხვევაში საფრთხე არსებობს ასე ვთქვათ, არაკეთილგანწყობილი ადამიანების მიმართ, უბრალოდ არაკეთილგანწყობილი ადამიანებისთვის შესაძლოა ჩვენთან კომუნიკაცია იქნას ჩვენ საწინააღმდეგოდ გამოყენებული, ბავშვებში ძალიან გავრცელებულია კიბერბულინგი და უფრო მეტიც კიბერძალადობა. იყო შემთხვევები, რომ ძალიან მძიმე შედეგი დასრულდა. დამეთანხმებიან ფსიქოლოგები, ჩემზე ბევრად უფრო უკეთესად პრაქტიკაში იცნობთ შედეგებს, რა მძიმე შედეგებით მიმდინარეობს და საუბედუროდ ხშირ შემთხვევაში მთავრდება, თქვათ, ისეთი ფატალური თვითმკვლელობით, დეპრესიით და რაღაცა შედეგი, რომელიც მთელი ცხოვრება, ასე ვთქვათ, დახსასვავს ადამიანის ცხოვრებას და განვითარებას. და მეოთხე მიმართულება ეს არის გართობა. საუბრობდით, აი თქვათ, თუ მცირე ასაკში YouTube-ის ყურებით შემოიფარგლება გართობა, ცოტა უფრო მოზრდილი ბავშვი უკვე ონლაინ თამაშებში ერთვება და ამ შემთხვევაში კომუნიკაცია მთლიანად იკმაყოფილებს ონლაინ, ანუ თან თამაშობს, თან კომუნიკაციაც აქვს სხვა მოთამაშეებთან. მეგობრობენ, უცვლიან ერთმანეთს, თქვათ, რაღაცა ინფორმაციას, ასევე ეხმარებიან ერთმანეთს რაღაცა იარაღის გასვლა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ხდება მათ შორის ურთიერთობა. თუმცა ძალიან ხშირად ონლაინ თამაში გამოიყენება ბულინგის საშუალებადაც და თქვათ ხდება ამხედრება სხვა მოთამაშეების ერთი მოთამაშის მიმართ, დაცინვა, მუქარა, რაც ასევე ძალიან ცუდ შედეგებამდე გავდივართ. ასევე ერთი განსაკუთრებით მე ვთვლი, რომ ძალიან საშიშ ფაქტორზე მინდა გავამახვილო ყურადღება, ეგრეთ წოდებული კიბერმოძალადე, პედოფილები, რომლებიც კიბერ საშუალებებს იყენებენ ბავშვთან ურთიერთობისთვის.
და იყენებენ ამ ურთიერთობას შემდეგ ვთქვათ მათი ძალიან ცივი მიუღებელი მტრული მიზნების განსახორციელებლად. ჩვეულებრივად კონტროლის დამყარება ხდება, ეს ლურჯი ვეშაპიც ერთ-ერთი ვთქვათ კიბერძალადობის ძალიან გავრცელებული ფორმა იყო. ამაზეც ვისაუბრებთ, დიახ. ანუ რეალურად თვით გამოხატვის საშუალება, როგორც თქვი, ანუ საკუთარი თავის შესახებ ვავრცელებ ინფორმაციას, ამას დაინტერესებული ადამიანი და თუ მით უმეტეს ისეთი დაინტერესება აქვს ხო, მიზანმიმართული არის ვთქვათ მოძალადე, იგივე პედოფილი, იღებს ჩემს შესახებ ინფორმაციას, რომელსაც იყენებს ნდობის და კომუნიკაციის დამყარებისთვის, შემდეგ ნდობის მოპოვებისთვის, მანიპულირებისთვის, შემდეგი ეტაპია კონტროლი და უკვე გავდივართ ვთქვათ ისეთ ძალიან ცუდ შედეგზე. და შემდეგ ნუ კიბერ ვთქვათ პედოფილიის შემთხვევაში ურთიერთობა, რომელიც იწყება ინტერნეტში, გადადის რეალურ სივრცეში და სამწუხაროდ ხშირ შემთხვევაში თუ სათანადო საფრთხები საკმაოდ დიდი არის, საფრთხები არის საკმაოდ დიდი, მაგრამ მეორეს მხრივ რამდენად მართებული იქნება ეს სრულად თქვა მოუწყვიტოთ ინტერნეტს ამაზე კალბატონი მარინაც გვესაუბრება, ნინუცა 8 წლის შვილი აქვს. და მე ვიცი რომ საკმაოდ შეზღუდული აქვს მას ინტერნეტთან წვდომა. როგორ ახერხება ამას პრაქტიკაში? აი მოგიყვები, თავდაპირველად როდესაც ჩემი შვილი გაჩნდა, ეს იყო 8 წლის წინ და მაშინ გამოჩნდა აიპედები, ეს გაჯეტებზე გაჩნდა ეს აპლიკაციები, თამაშები და საოცრად პოპულარული იყო. ჩემ და საბედნიეროდ ჩემ შვილს არ ქონდა არანაირი ინტერესი მსგავსი თამაშების მიმართ, ბევრი ბავშვი იყო სახში, რაღაცა 1 წლამდე, 2 წლამდე ისე მივედით, რომ აი საერთოდ არ აინტერესებდა. მოგვიანებით ჩემი მეგობრები ბევრი ცხოვრობენ საზღვარგარეთ და იქ პედიატრები ძალიან ხშირად ამოწმებენ ბავშვებს. შესაბამისად, უკვე პირველად 6 წლის წინ გავიგე, რომ საზღვარგარეთ უკვე იყო ესეთ ჩამოყალიბებული მოსაზრება, რომ ძალიან მცირე უნდა იყოს დრო ბავშვი ანუ სადღაც 1 წლამდე საერთოდ არ შეიძლება აკრძალული. ეს არის დანაშაულის ტოლფასი, რომ შენ შვილს თუ აი 1 წლის ასაკში აძლევ აიპედს, ეს არის დანაშაული. ბავშვი უბრალოდ უშლი ხელს იმაში, რომ განვითარდეს. და მოგვიანებით გაიდლაინებით შეიქმნა იქ თქვეს, რომ სადღაც მაქსიმუმ დღეში ტელევიზორი და გაჯეტი ესე შეჯამებულად შეიძლება მხოლოდ 1 საათი. ძალიან პატარა იყო, წავართვე აიპედი, რეალურად თავიდან არც კი მახსოვს, არ იყო ესე რაღაც ტრაგიკული, არ იყო ეთყობა მიჯაჭვული. შესაბამისად სხვა რაღაცებით ანუ რეალურად მე დავზარალდი, იმიტომ რომ მომიწია უფრო აქტიურად, მოდი გაგართო და აბა მოდი გავიცნო და აბა მოდი აქ წავიდე და ნუ გასაგებია თან მაშინ მე არ ვმუშაობდი და შესაბამისად მქონდა ამისი საშუალება, დედა მეხმარებოდა, ყველა მეხმარებოდა. ძალიან რთულია გაჯეტი, როდესაც არ გაქვს სახლში და 24 საათი ტელევიზორი არ გაქვს ჩართული, ძალიან რთულია გაუმკლავდე ბავშვს, აი არ ჭკვიდან გადახვიდე. მაგრამ შედეგი ის კინურთულია, ცელქები არის, ბიჭები, 3 ბიჭი, ძმისშვილი, მამიდაშვილი დარბოდნენ, ცელქები არიან, მაგრამ შედეგი ის არის, რომ რეალურად არანაირი მიჯაჭვულობაც არ აქვს. რეალურად ეხლა აქვს ტელეფონი, ვაჩუქეთ, როდესაც გახდა 8 წლის, ჩემი ძველი ტელეფონი და როდესაც ცუდად იქცევა სკოლაში, ნუ ცუდი შედეგები მაქვს, ძალიან წყნარად შემიძლია წავართვე, ერთ-ერთ სრემლს გადმოღრის, მაგრამ იცის, რომ თვითონ ჩააბარებს ტელეფონს, იცის, რომ უკეთესი ნიშნები რომ ექნება, მერე იღებს უკან. შესაბამისად, ეს ჩემთვის ტელეფონი და ინტერნეტი გახდა ვიყენებ იმისთვის, რომ უკეთესი შედეგები მივიღოთ სკოლაში. ასევე ჩვენ არ გვაქვს აგრესიული თამაშები, დაყენებული მაქვს მშობლის კონტროლზე, ყოველდღიურად ვამაყობ რა თამაში გადმოწერა, რა აქვს და ეს ყოველთვის ყველაფერი ვიცი, მარტო იმ თამაშებს ვუწერ, რაც საზღვარგარეთ არის აპრობირებული, არის განათლებისთვის ძალიან კარგი, წიგნები არის და ეს შემეცნებითი კარგი პროგრამები, ასეთებიც არის, მაგრამ ძალიან შეზღუდული დრო ყოველთვის ვაკონტროლებ, რომ და რაც თავარია ძილის წინ არა. 8 საათის შემდეგ, როდესაც ბავშვი უნდა უკვე გადაერთოს ძილისკენ, არ ვაძლევ არაფერს, რომ აი მოდუნდეს, უბრალოდ წიგნი წაიკითხოს. გასაგებია. სანდრო, შენ გაქვს ძალიან ხშირად კონტაქტი ეგრეთ წოდებულ ინტერნეტის თაობასთან, რომლებიც ძალიან წიგნიერები სხვათა შორის და პრაქტიკაში მაინტერესებს ერთი რომ სად გადის ეს ზღვარი და მეორე როგორ უნდა მოხდეს პრაქტიკაში, როგორ ფიქრობ, აი შენი მოსაზრება მაინტერესებს, როგორ უნდა მოხდეს ინტერნეტის ჩანაცვლება წიგნებით?
მოგესალმებით ყველას. ან უნდა მოხდეს თუ არა, თუნდაც იმის გათვალისწინებით, რომ წიგნები ინტერნეტადაც არის ხელმისაწვდომი. ხო, მე მგონია, რომ საერთოდ თუ კი ამას უხეშად დავარქმევთ ბრძოლას ადამიანებსა და რობოტებს შორის, ოდესმე ჩვენ ამ ბრძოლაში მაინც დავმარცხდებით, თუ ვიომებთ, იმიტომ რომ სამყარო ტექნოლოგიურად ისეთი ტემპებით ვითარდება, რომ შეუძლებელია ჩვენ შეზღუდვებით ისინი დავამარცხოთ. უბრალოდ ჩვენ ვეთანხმები მე იმ პოზიციას, რომ ჩვენ უნდა ვისწავლოთ მათთან თანაცხოვრება, ისე რომ ეს არ იყოს საზიანო არც ჩვენთვის და არც მომავალი თაობებისთვის. ეს იყოს სასარგებლო, ნამდვილად. ეს ძალიან რთულია და ეხლა ვართ ჩვენ ალბათ ყველაზე კრიტიკულ პერიოდში, როდესაც, იმიტომ რომ სიახლეა, მაინც სამყაროს ისტორიისთვის შორიდან თუ შევხედავთ, აბსოლუტური სიახლეა, ხო, კომპიუტერი და ჯერ კიდევ ჩვენ ვსწავლობთ თუ რა არის კომპიუტერი რეალურად და რა შედეგების მოტანა შეუძლია მას ჩვენთვის. და ეს სიახლე მოქმედებს ზუსტად ბავშვებზეც, რომლებიც რაღაცა სრულიად ახალი ხილი როცა არის რაღაც წამლავს, იმიტომ რომ ძალიან დიდი დოზით ვიღებთ. მოდით მაშინ თქვენ შემთხვევაში ვისაუბროთ ინტერნეტის პოზიტიურ მხარეებზე, ხო? ფაქტი არის, რომ ჰორიზონტს ხელმისაწვდომობას, როგორც ასეთი ინფორმაციის, წარმოუდგენლად ზრდის ინტერნეტი. ხო, ჩემს ბავშვობაში რომ ინტერნეტი ყოფილიყო, ძალიან კარგი იქნებოდა ცხადი, ენციკლოპედიებში აღარ მოგვიწევდა ქექვა. იმას რაც ვაკეთებდი და ალბათ ბიბლიოთეკებში სტუმრობაც დრო შემცირდებოდა, ცხადია. როგორ უნდა მოახერხოთ, როგორ უნდა შესთავაზოს მშობელმა ეს კომუნიკაცია, როგორ ხდება? მე ვიცი, რომ ძალიან უყვარხარ იმ ბავშვებს, რომლებიც გარეთ ხედავენ ხოლმე, სულ მუდმივად თქვენზე საუბრობენ. წიგნების აროსამყონი სანდრო, ეს არის წარმოუდგენელი რამ. როგორ ახერხებ, რომ თქვა ბავშვები კიდევ და კიდევ უფრო მეტად ეთერს გარეთ, ანუ რასაც ეთერში ვერ ხედავენ მაყურებლები, იმაზე ვსაუბრობ ახლა. ეთერს გარეთ კიდევ უფრო მეტად დააინტერესოთ წიგნებით. ჩემი აზრით რა გააკეთონ მშობლებმა, რას ურჩევთ? ჩემი აზრით თავარია, რომ ინტერნეტი ან თუნდაც წიგნი არ იყოს მიზანი. მიზანი სრულიად სხვა რამ უნდა იყოს და საშუალება უნდა იყოს ამ შემთხვევაში წიგნიც და ინტერნეტიც და არ ვიცი ნებისმიერი სხვა რამ. თავარია ბავშვებს, მოზარდებს, მომავალ თაობებს ჩვენ სწორი მიზნები დავუსახოთ, სწორი ფასეულობები ვასწავლოთ და მივაჩვიოთ ისინი, რომ ისწრაფოდნენ ამ ფასეულობების მიმართულებით. და ამ სწრაფვისას ისინი უკვე სწორად გამოიყენებენ წიგნებსაც, იმიტომ რომ წიგნით შეიძლება არასწორად გამოვიყენოთ, ხო, აბსოლუტურად 1000-ნაირი წიგნია, რომელმაც შეიძლება მოგვიწამლოს და მოგვიშხამოს გონება და აბსოლუტურად არასწორ იდეოლოგიებს აგვაუფლოს და სხვა მხრივ წაგვიყვანოს, ხო? რაც ისტორიულადაც ხშირად მომხდარა. ანალოგიურად ინტერნეტსაც აქვს ეს პლუსები და მინუსები. ამიტომ მეც ბავშვებთან როცა მაქვს ურთიერთობა და მოზარდებთან როცა მაქვს ურთიერთობა, არ ვამახვილებ ყურადღებას კონკრეტულად იმაზე, რომ აი წიგნები უნდა იკითხონ მათ, ან ინტერნეტს უნდა შეეშვან ან რაღაც. ყურადღებას ვამახვილებ ფასეულობებზე, განათლებაზე, რაღაც ჰუმანურობაზე, სიკეთეზე, თანასწორობის იდეაზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და ვეუბნები, რომ აი კაცობრიობა საითკენ მიიწევს, რა არის საერთოდ კაცობრიობის მთავარი მონაპოვარი და რა არის ჩვენი ამოცანა, სად მიდის სამყარო, ხო? და აი ამ გზაზე, სადაც ჩვენ მივდივართ, რა მიზნისკენაც მივიწევთ, რა გვეხმარება. და ამ შემთხვევაში ჩვენ შეიძლება ინტერნეტი გამოვიყენოთ იმ მხრივ, რომ რაღაც ვთქვათ, ვიკიპედიაზე ვიყოთ, ან მართლა წიგნები ვიკითხოთ, ან თუნდაც შემეცნებით ფილმებს ვუყუროთ და შეიძლება აი ეს დამღუპელი მართლა რაღაცა აზარტული თამაშები ვითამაშოთ, ხო, ორივენაირად შეიძლება. უბრალოდ იმას აღარ ვიზამთ თუ მოვახერხებთ, რომ მომავალ თაობებში დავნერგოთ სწორი ფასეულობები და სწორი ფასეულობებისკენ სწრაფვა. და ეს ერთ-ერთი ახალი აპლიკაცია არის, ერთ-ერთი მიმართულება, ხო? აი, ხო, რაღაცნაირად შევეცადეთ, საერთოდ ჩვენი წიგნების თაროს შექმნის იდეაც ის იყო, რომ ეს ერთდროულად ყოფილიყო შემეცნებითიც, სასარგებლოც და ამავე დროს თავშესაქცევი და აზარტულიც და ახალი აპლიკაცია, ესეც გვაქვს. ახალი აპლიკაცია, ეს არის წიგნების თარო მედია, რომელიც შეუძლიათ საკუთარ გაჯეტებში ჩამოწერონ. ყველას შეუძლია პრინციპში, მაგრამ უფრო მეტად ორიენტირებულია ახალგაზრდებზე. ეს არის ერთგვარი სოციალური
ქსელი, აპლიკაცია, რომელშიც ყველა ახალგაზრდას და ყველა მოზარდს და ყველა ადამიანს შეუძლია საკუთარი პროფაილი შექმნას და ერთმანეთს გაუზიარონ იქ ამ აპლიკაციის საშუალებით. სხვადასხვა შემეცნებითი მასალა იქნება ეს ტექსტები, ფოტო, ვიდეო მასალა. უკვე ძალიან აქტიურად მოიხმარენ ამ აპლიკაციას ახალგაზრდები და უზიარებენ ერთმანეთს სხვადასხვა ვთქვათ სიახლეებს, საკუთარ თვითონ რაც იციან, ცდილობენ რომ სხვას გადასცენ ეს ყველაფერი და ასევე ორიენტირებულია ეს ყველაფერი მედიაზე, მედია სივრცის გაჯანსაღებაზე, ასე ვთქვათ და მედია სივრცისთვის ახალი კადრების მოძიებაზე ახალგაზრდობაში, რათა ვთქვათ რაღაცა ეს ახალი თაობის განათლება, რომელიც დაფიქსირდა უკვე წიგნების თაროში, სამომავლოდ გავრცელდეს ამ სივრცეშიც. ჩვენ ამ ეტაპზე, საწყის ეტაპზე, ასეთი წამახალისებელი ამბავი გვაქვს აპლიკაციაში, რომ ყველა, ვინც ტვირთავს ამ აპლიკაციაში საკუთარ ინფორმაციას, იქნება ეს სიახლე თუ ბლოგი თუ ფოტო, ვიდეო მასალა, ჩვენ დაკვირვების ქვეშ არის ფაქტობრივად და ჩვენ საახალწლოდ ამოვარჩევთ 6 ყველაზე აქტიურ, ყველაზე საინტერესო ახალგაზრდას და ანაზღაურებადი სპეციალური სტაჟირების პროგრამაში დავასაქმებთ მათ პირველი აი როგორ შეიძლება გამოიყენონ ინტერნეტი პოზიტიურ კონტექსტში. ნამდვილად პოზიტიური მხარეც. ლელი, აი პოზიტიურ ნაწილზე ისაუბრო უკვე სანდრო. რის აუცილებლობას ხედავთ თქვენ ამ მიმართულებით? რა არის შესაძლებელი? სანდროს აი ეს ფასეულობების განვითარება არის ძალიან მნიშვნელოვანი და სწორედ დასაწყისში ვახსენე, რომ ეს პრევენციული ღონისძიებები უნდა ჩატარდეს. აი რა ტიპის პრევენციული ღონისძიებები? ეხლა გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენი სამსახური მანდატური სამსახურმა UNICEF-ის მხარდაჭერით წამოვიწყეთ უკვე პროექტი, რომლის მოდულიც უკვე შექმნილი არის. ეს არის საპილოტო სკოლებში შევდივართ უკვე ამ პროგრამით, იწყება განხორციელება. და რა პროგრამა? ეს მოდული არის ნივთიერებათა ავადმოხმარების მოდული, რომელიც ასევე მოიცავს ამ ინტერნეტდამოკიდებულებას, აზარტულ თამაშებზე ინფორმაციას. აქ მნიშვნელოვანი არის ზუსტად ის, რომ პრევენცია ეხება სწორედ აი ამ სასიცოცხლო უნარჩვევების განვითარებას ბავშვებში და შემდგომ აი ამ უნარების გამოყენება ცხოვრებაში, რომ შეძლონ ბავშვებმა. ეს იქნება რაც ჩამოვთვალეთ, ახლა ვისაუბრეთ კომუნიკაციის პრობლემები, სოციალური ურთიერთობები, ეს პრობლემების გადაჭრის გზების, უნარების სწავლება ბავშვებისთვის, ხო? რომ შემდგომში თუნდაც აი ეს მიზნები, რომ მიზანი კონდეს ბავშვს რაღაცა მომავალში ინტერესი ჩამოუყალიბდეს, აი ამ მიზნების განხორციელებაში შეუწყობს ხელს. ანუ ეხლა ჩვენი თანამშრომლები გადავამზადეთ და შესაბამისად იწყება მასწავლებლების გადამზადება იმ სკოლებში, რომელშიც შევეხეთ უკვე ბულინგის თემას, ძალადობის თემას, სხვადასხვა ანუ დესტრუქციული ქცევის ტრეინინგები ჩაუტარდათ, ისეთი ძალიან საფუძვლიანი, ძალიან ინტენსიური სწავლება მიმდინარეობდა, რომ უკვე შეძლონ მასწავლებლებმა შეიტანონ აი ეს მოდულები თვითონ მოსწავლეებთან. რა თქმა უნდა, ახლა საწყის ეტაპზე მოხდება ფსიქოლოგების და ჩვენი ზედამხედველობის ქვეშ, რომ მე უკვე დამოუკიდებლად შეძლონ და არის ძალიან ხანგრძლივი პროცესი. ეს არის ჯანსაღი ცხოვრების წესის ასე თქვათ ხელშეწყობა ბავშვებთან. ეს არ მოიცავს, რომ მასწავლებელმა იმუშაოს მარტო მოსწავლესთან, იმიტომ რომ ასე პრობლემა არ გვარდება, ვისაუბრეთ, რომ ეს იწყება მშობლებისგან, ხო? მშობელი, მასწავლებელი, სოციუმი, ოჯახი, რაც ქმნის და აყალიბებს შემდგომ უკვე ამ ბავშვებში გარკვეულ ქცევების ჩამოყალიბებას. ანუ პარალელურად მოხდება მშობლებთანაც მუშაობა. გრძელვადიანი მიზნები გვაქვს, ინტერესი ან ძალიან ინტენსიურად მიმდინარეობს ამ მხრივ. ძალიან კარგი. მე აქვე სანდროს ნაწილს უნდა დაუბრუნდე საქართველოს პირველი არხის გადაცემა წიგნებისთან, როდესაც გამარჯვებული გამოვლინდება ამ მთელი ამბების შემდეგ. სპეციალური პრიზებიც არის დაწესებული და ერთ-ერთი არის 6-თვიანი, ხო? 6-თვიანი პროგრამა, სტაჟირების პროგრამა, ანაზღაურებადი თან და გაივლიან ამ სტაჟირებას საქართველოს პირველ არხზე. ასე რომ მე მინდა რომ ახალგაზრდებს კიდევ ერთხელ მოვუწოდო რომ ამ მიმართულებით იაქტიურონ. ქალბატონო მარინა, აი ნინუცა საუბრობდა იმაზე, რომ მაქსიმალურად აქვს შეზღუდული დრო ბავშვს გაჭდებით, თქვათ, გართობის და კომუნიკაციის. ერთის მხრივ ძალიან რთულია გულწრფელად რომ გითხრათ, პრაქტიკაში მართლაც წარმოუდგენელი რამ არის, რომ
სრულად იზოლირება მოხდეს ბავშვების გაჭედებისგან, იგივე თუნდაც ტელევიზორისგან. როგორ უნდა მოახერხოს დედამ, რომელიც დღის განმავლობაში თუნდაც დიასახლისი არის, დაკავებული არის დღის განმავლობაში აკეთებს ძალიან ბევრ საქმეს, ან მეორის მხრივ შესაძლოა მუშაობს, საკმაოდ მძიმე გრაფიკი აქვს და შემდეგ საღამოს მიდის სახლში, კიდევ უამრავი საქმე ხდება, როგორც წესი, ჩვენთან ასე არის, მოსაგვარებელი და გასაკეთებელი. მე მინდა ასეთი რამ გკითხოთ. თქვენი რეკომენდაციები, ერთი რაც წავიკითხე, ერთ წლამდე ბავშვებისთვის და ნინუცამაც აღნიშნა, რომ არის კატეგორიულად მიუღებელი და არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება, რომ მათ ისარგებლონ გაჭედებით და მეორე, რა დოზირების ნაწილში გითხრათ, რა დროით არის, თქვათ, რეკომენდებული, რომ მისცენ გაჭედები? მადლობა, პირველ რიგში მე ფასეულობებს შევეხები. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ საზოგადოებაში და ზოგადად ცოტათი სნობურში მე ესე ვიტყოდი, აი ის თუ როგორი აიფონი, მობილური და გაჯეტი უჭირავს ბავშვს, ეს განსაზღვრავს მის სოციალურ მდგომარეობას და ამით ხდება რაღაცნაირად ჩაგვრა და მე თუ ეს არა მაქვს, მე ვიჩაგრები. შესაბამისად მე ვითხოვ მშობლებისგან ამას, იმიტომ რომ მინდა რომ ვიყო იდენტიფიცირებული ამა თუ იმ ჯგუფთან. იმიტომ რომ ადამიანის ერთ-ერთი მოთხოვნილება არის მიკუთვნებულობა და მე ვერ მივეკუთვნები მათ ჯგუფს და ესეთი რამე ის რაც ჩვენთან ხდება, რომ შეიძლება 5 წელი და 4 წელი იხადოს ბანკში სესხი, იმიტომ რომ პირველ კლასელს ეჭიროს iPhone X, არ ვიცი რაღაც 10 თუ 11, ეს არის მართლაც წარმოუდგენელი რამეა, იმიტომ რომ არ ჭირდებათ ეს ბავშვებს, ბავშვს არ ჭირდება ძვირადღირებული სათამაშო. ბავშვმა არ იცის იმის ფასი მე ვიცი და მე ვეუბნები, რომ ძვირი ღირს, თორე ხის სათამაშოთიც თამაშობს, პლასმასის სათამაშოს, მიწაშიც თამაშობს, მიწითაც ითხოვს უახლესი მოდელის. იმიტომ ითხოვს თქვენი შვილიც და ყველა შვილი მაგას, რომ ეს არის ტრენდი უკვე. ძლივად მიწევს იმის ახსნა, რომ ეს არის მნიშვნელოვანი. და თუ კი ბილ გეიტსის და სტივ ჯობსის შვილებს არ ქონდათ გარდატეხის ასაგამდე, რომელთაც არ უჭირდათ ახლა ყველა მიცის. აი ჩვენ რა გაჭირვება გვაქვს ესეთი, რომ ჩვენ შვილებს ეს არის სერიოზული პრობლემა და ის რომ აიგრძალება სკოლებში და ბაღებში, ეს უკვე ძალიან კარგია, იმიტომ რომ თუნდაც იქ სოციალური თანასწორობის განცდა ექნება ბავშვს, რომ არ იქნება ის არ იტირებს იმის გამო და არ დაიჩაგრება ბჭყალებში. ის ხო ძალიან იჩაგრება. ხა ჩვენ კი შეგვიძლია დავამშვიდოთ, რომ სხვა რამე უფრო ღირებულია, მაგრამ ის ინფორმაცია, ეს გაუთავებელი რაღაცა ვთქვათ იმ მონსტრებზე მულტფილმებიდან მან არ იცის, მან იცის კლასიკა. რა თქმა უნდა, კლასიკაზე უნდა გავზარდოთ და გემოვნებიანზე და ღირებულებებზე და ქრისტიანულ ფასეულობებზე და ადამიანის სიყვარულზე, მაგრამ გასაგებია, რომ ესეთი ვითარება ეს სამწუხაროა და იქნებ აი მშობლებმაც მივხედოთ ჩვენ თავს და დავფიქრდეთ ამაზე, რაში გვჭირდება ბავშვების ესე გასულელება. მაგრამ კარგი, თქვათ უკვე ამ მდგომარეობაში ვართ, ახლა რა ვქნათ, რა თქმა უნდა დოზირებული უნდა იყოს და 1 საათიც არა, 9 საათი და უნდა იყოს დაყენებული რაღაცა, ვთქვათ, ტაიმერი, რომელიც მას გამოურთავს. და ეს მანამდე უნდა კონდეს შემზადება, რომ აი ხა ვთქვათ, როგორც ითქვი 5, 4, 3, 2, 1 და გამოერთო. ამას თუ არ მიეჩვია ბავშვი, საერთოდ ზოგადად ერთ-ერთი გავრცელებული ის არის ესეთი ექსპერიმენტია, ამერიკაში ჩატარდა 5 წლის ბავშვებს, 4-5 წლის ბავშვებს ჩაუტარეს. დაუწყეს ნამცხვარი წინ. და 15 წუთი უთხრეს, რომ არავინ არ შეჭამოთ ეს ნამცხვარი. ვინც მოითმეს 15 წუთი და დაუდეს ტაიმერი. მეორე ნამცხვარს მიიღებთ. ბავშვების უმეტესობამ შეჭამა, ვერ მოითმინა. და 15 წლის მერე ნახეს ის ბავშვები. აი ვინც არ შეჭამა, ის იყო წარმატებული. ანუ ბავშვს, როდესაც ასწავლი თავშეკავებას, რაღაცას, იცით რა, ნებისყოფა ყალიბდება 1-დან 3 წლამდე. აი რაც არ უნდა უცნაურად მოგვეჩვენოს, ქცევის კონტროლის ჩამოყალიბება ხდება ესე პატარა ასაკში. ეს ეხება ტუალეტს, პირად ტუალეტს და ასე შემდეგ. ანუ რეალურად ის რომ რაღაცა აი
ბაღებში მაგალითად თქვენ ბაღი ახსენეთ, იგივე საფრანგეთში ხაზს გაავლებენ წითელს და არავინ არ გადადის იმ წითელი ხაზის იქით. ანუ ბავშვობიდან სწავლობს, რაღაც არ უნდა გადაკვეთოს, სადღაც უნდა გაჩერდეს, რაღაცა ცოტათი უნდა დაამუხრუჭოს და ეს ძალიან გამოადგება დიდობაში. ის ადიქცია არის მუხრუჭის მოშლა, მეტი კი არაფერი. ეს არის აბსოლუტურად ქცევის კონტროლი მოშლილია და მთლიანად ორბიტიდან არის გასული ადამიანი ტრანსშია, მთლიან ტრანსულ მდგომარეობაშია და ეს ხო ნელ-ნელა ყალიბდება და ნელ-ნელა ემართება. რა თქმა უნდა იყოს დოზირებული და ძალიან კარგად ითქვა აქ, რომ შინაარსი უნდა იყოს ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ აქ შეიძლება ჩვენ ისეთის მაგალითად ძალიან აგრესიული მულტფილმები იყოფა აზრი. ზოგი ფსიქოლოგი თვლის, რომ უყურებს აგრესიულს ის განიმუხტება. მაგრამ ზოგი თვლის და მეც ვეთანხმები, რომ copy-paste-ით ხდება იმ აგრესიის გადმოღება. იმიტომ რომ ჩვენ როგორც უკვე მოგახსენეთ, ქცევას ვსწავლობთ ადამიანები, ვისწავლით და ესეთი ექსპერიმენტი ჩაატარეს ბავშვები. იგივე ზღაპრები შეგვიძლია გავიხსენოთ, თუნდაც ძველი ზღაპრები, სადაც არის ბოროტიც და კეთილიც და ბოროტი და სხვა ზღაპარი არის ის შესანიშნავი სამყარო, რითაც ბავშვი სწავლობს ბოროტებას და სიკეთის გარჩევას. ძალიან რთული იქნებოდა ბავშვისთვის ბოროტების ანუ აგრესიული მულტფილმი ამით განსხვავებულია. აგრესიული ვიზუალიზაცია რო ხდება ის იმისი კოპირებას აკეთებს ბავშვი და ესეთი ერთი ეგეთი შემთხვევა იყო მულტფილმის შემდეგ სხვა შეიძლება ტომი ჯერი იყო ბევრ შტატში აკრძალული იმის გამო რომ დაძდევენ ერთმანეთს და უტყამენ და იმიტომ რომ ბავშვიც ამას სწავლობს ხო მაგრამ ნუ ეს კიდე ყველაზე საუკეთესოა ახლა რაც არის დაკავშირებით ეს თაობები გაიზარდნენ ფაქტია ჩემ ერთ-ერთ საყვარელი ხო ინფორმაციო არა ზოგ შტატში იყო აკრძალული თქო მაგას ვამბობ ანუ იმდენად მაღალია მშობლების სოციალური აქტივობა რომ ისინი თავის შვილებისთვის რაღაც ფილტრებს აკეთებენ და რა თქმა უნდა ხა ზოგჯერ ზედმეტია მაგრამ ბავშვმა სიკეთე და ბოროტება უნდა ისწავლოს და სწავლოს ღაპრებით იმიტომ რომ ეხლა რომ მოუყვერო ის ადამიანი ბოროტია ვიღაც მეზობელიან და ეს ხო ცოდოა მისთვის ნელ-ნელა იზრდება და სწავლობს და აქ არის ძალიან ბევრი საფრთხე ერთი რომ აგრესიული ქცევა ისწავლოს მეორე რომ ნიჰილიზმი ანუ მისთვის სიკვდილი ცემატყება სისხლი გახდეს ჩვენ იმიტომ რომ ამას უყურებს ეკრანზე აღარ აქვს თანაგანცდა თანაგზნობა და აქ ბევრი ითქვა და ძალიან ვეთანხმები კომუნიკაცია ადამიანური თვალებში ყურება და ურთიერთობა თუ დაკვირვებ თვალებში არ გიყურებს ბევრი სადღაც სხვაგან გაორბის თვალი ან პროფილში ზის და ისე გეკონტაქტება იმიტომ რომ არ შეუძლია ეს თვალის კონტაქტი მას იმიტომ რომ არა აქვს უფრო მეტიც კიბერ საშუალებები იძლევა ქორწინების საშუალებასაც მე მქონდა ეგეთ შემთხვევა 14 წლის ბავშვმა რომ ეს თქვა რომ მე გავთხოვდიოდო ცოტა დავიბენი და მე აღმოჩნდა რომ არის ეგეთი თამაში სადაც შეუძლია ვინც უნდა და ვინც მოწონს იმას გაყვეს რა თქმა უნდა და ამ ეს თამაში იძლევა საშუალებას ეკითხება ვინ ალაგებს სახს და დღეს მე თუ შენ ნუ ხან კონფლიქტი აქვს მე შვილი გოგო უნდა ბიჭი უნდა და ამასობაში ცხოვრებას ანაცვლებს სუროგატით ვირტუალური ცხოვრებით ანუ სრული იმპოტენცია მოყვება ამას უკვე რეალურ ცხოვრებაში მას არ შეუძლია არც გაუმკლავდეს რაიმე პრობლემას არც ეკონტაქტოს ვინმე გოგო მოეწონება რამე აუხსნას ან არ შეუძლია და თან იცით რა არის იქ აი ყველა მოთხოვნილება ადამიანმა თუ დაიკმაყოფილა გარეთ ვეღარ იკმაყოფილებს ამ მოთხოვნილებას ბუნებრივად ისე ვიქურჩენია რა თქმა უნდა ამიტომ აქ ითქვა და სწორია ინტროვერტები და ჩაკეტილი ადამიანები იკეტებიან და თუ ვინც არის ისედაც უფრო მიდრეკილი და არის ინტროვერტი ის საერთოდ შეიძლება ისე დაიბლოკოს არც ილაპარაკოს გაგიგიათ ალბათ რომ ბავშვი აღარც მეტყველებს უკვე სახში აღარ ლაპარაკობს მთლიანად ჩაშლილია კონტაქტი და ну ექსტროვერტებს კიდე ცოტა სხვა პრობლემები აქვს ის თამაშზე დამოკიდებულება შეიძლება გაჩნდეს და ასე შემდეგ უკვე სხვადასხვა რამ არის ინტერნეტზე დამოკიდებულება კომპიუტერზე დამოკიდებულება თამაშზე დამოკიდებულება ანუ სხვადასხვა F-დიაგნოზია შეიძლება ითქვას და ნოზოლოგია იმიტომ რომ ფსიქოტიპიც სხვადასხვა არის ანუ ვინც მეტნაკლებად ხდება დამოკიდებული და განვითარებაც სხვადასხვანაირები ფსიქოტიპია აი მაგალითად ის ვინც უფრო აზარტულ თამაშებზე ხდება შემდგომში დამოკიდებული აქ ქცევის კონტროლის მოშლა ესეც 3-დან 6 წლამდე ხშირ შემთხვევაში არის ეს ანალურ პერიოდში არის პირდაპირი კორელაციები ამასთან
ნაპოვნი. მე ვგულისხმობ აი ანუ შესაძლოა სამომავლოდ მე უკვე ზრდასრულ ასაკში განვითარდეს აზარტულ თამაშებზე დამოკიდებულება. ძალიან აქტიურები, ძალიან პირიქით ესეთები, ძალიან მაღალი IQ აქვთ, კარგად ანგარიშობენ, ძალიან კარგად სწრაფად აზროვნებენ. ესეთი ადამიანები შეიძლება უფრო გახდნენ დამოკიდებულები ფულზე თამაშზე. რატომ? მას გონია, რომ მოიგებს ოდესღაც, იმიტომ რომ მას ამოცანის გაკეთება შეუძლია, აქებენ, მათემატიკაში ძლიერია, რაღაც ესეთი. ვთქვათ, ადამიანი, რომელიც ვერ ახერხებს გარეთ რაიმეს, ის უფრო იკეტება და უფრო ახერხებს ვთქვათ, გახდეს ცნობილი, ან გახდეს რაღაცნაირი წარმატებული აი ამ ვირტუალურ სამყაროში და სხვათა შორის ეს ტრანსი მე ხშირად ვახსენე და კიდევ ვიტყვი, მთელი ეს ლურჯი ვეშაპები და დანარჩენს არ დავასახელებ, აი უამრავი ტიპის მსგავსი ძალადობრივი და თამაშები შემოვიდა, რომელიც აი სწორედ ჩაკეტილ ბავშვებთან და უკონტაქტო ბავშვებთან მიდიან და თქვენ სწორად თქვით, რომ მთლიანად ჩანს იქ ფსიქოტიპი, დაახლოებით ეს ბავშვი როგორ ფიქრობს, რით ცხოვრობს და ხდება მისით манипуლირება და ერთადერთი ადამიანი, ვინც მას აქებს და ეკონტაქტება და დავალებების მიღების შედეგად ბონუსებს აძლევს, არის ის ვიღაც ვირტუალური მეგობარი და შესაძლოა თუნდაც იმიტომ, რომ პოპულარული გახდეს და ხალხმა გაიცნოს, რაღაცა მსგავს სუიციდამდეც კი მივიდეს, იმიტომ რომ სუიციდიც კი ხდება ზოგჯერ გადამდები და ეს ჟურნალისტებმა თქვენ კარგად იცით, რომ ამის გაშუქებას აქვს თავისი წესები. და თავისი წესების სპეციფიკა აქვს და ანუ დოზირება არის აუცილებელი მაინც და რაღაცა დოზირებულად აკრძალვები და იცით ბიჰევიორიზმი არავის არ უკუაგდია საერთოდ ეს არის ერთ-ერთი მიმართულება წარმატების მიღწევა. ვისთვის რა არის წარმატება ხა მე არ ვიცი. რა თქმა უნდა, ვის რა უნდა რომ მიიღოს ბიჰევიორისტები ამბობენ მომეცით ბავშვები და შემიკვეთეთ, რასაც მეტყვით, იმას გამოვიყვან და სადღაც მართლები არიან. და აქედან გამომდინარე ის სწავლობს იმასაც ხედავს ჩვენი მაგალითით მე თუ არ ვკითხულობ არასოდეს წიგნს რა თქმა უნდა ის წიგნს და არაჩვეულებრივია თქვენი გადაცემას და წამოწყებას და აი მე ვთვლი რომ კლუბები უნდა შეიქმნა სადაც ბავშვები ამაზე ისაუბრებენ პირველ არხზე ფაქტობრივად საუბარი არ ეს არის აქ სწორად არაჩვეულებრივია იმიტომ რომ მე რო წავიკითხე მე უნდა გაგიზიაროთ თქვენ და მოყოლაც არიციან. ეხლა ხო განათლების სისტემაში არის შემოხაზვა და შემოხაზვა შეიძლება ისე გარტყმას რო ეძახიან. ანუ ან გამოვთვალო, ან ისე. და მე არ შემიძლია რამე დავასაბუთო და აი წიგნის კითხვა არის არაჩვეულებრივი საშუალება წარმოსახვისთვის, არაჩვეულებრივი საშუალება აზროვნების განვითარების, ლოგიკური აზროვნების და კომუნიკაციას. მე ის უნდა მოუყვე და ეხლა არვინაირს აღარ ყვება. და მე არც მეტყველება არ აქვს და რეალურად თორე მეც გეთანხმებით ესეთი საშუალება არის საოცნებო ადამიანისთვის წამში ნებისმიერ სტატიას კითხულობ ნებისმიერ მუზეუმში შეხვდები ნებისმიერი ქალაქის დათვალიერებაც კი შეგიძლიათ ხატვას სწავლობენ თმის შეჭრას აი რასაც გინდათ ყველაფერს სწავლობენ აღარ ჭირდება უკვე ადამიანს მასწავლებელი ოღონდ ვინ როგორ მოიხმარს რა თქმა უნდა მარიამ, სოციალური ქსელები ახსნა ქალბატონმა მარინამ. ძალიან პატარა ბავშვებსაც კი აქვთ ხოლმე უკვე სოციალური ქსელები, მშობლები რიგ შემთხვევაში ვერაცნობიერებენ იმ საფრთხეებს, რაც მოდის ზოგადად სოციალური ქსელებიდან. ანუ უბრალოდ იმისთვის, რომ რაც შეიძლება მეტი ფოტო შემოინახონ და რაც შეიძლება პატარა ასაკიდან, თავიდანო თვეების რომ არიან, იმ პერიოდიდანაც კი უქმნიან ხოლმე თავის გვერდებს. რეკომენდებული რა ასაკიდან არის რომ ისარგებლოს თუნდაც მოზარდმა სოციალური ქსელით აი ეს მაინტერესებს ცხადია ესე სრულად იზოლირებას ვერ მოვახდენთ ხო და ვერც ავუკრძალავთ იმას რომ არ გქონდეთ გარკვეულ ასაკში შემდეგ უკვე სოციალური ქსელი ესე კონკრეტული ასაკი განსაზღვრული არ არის თუმცა ის 7 წლის ბავშვს არ უნდა ჰქონდეს სოციალური ქსელი სოციალური ქსელი უნდა ჰქონდეს ბავშვს მაშინ როდესაც მეტნაკლებად დასრულობისკენ არის ხა გარდატეხის ასაკში ითხოვს უკვე ბავშვი განსაკუთრებით როდესაც ხედავს რომ მისი ყველას აქვს მაგრამ ინტერნეტთან მიმართებაში არის ესეთი დიდი რეკომენდაცია რომ თუ მე სოციალურ ქსელს ვუკეთებ 12, 13, 14 წლის ბავშვს ჩემთან ერთად, ანუ, როდესაც ის შედის ამ სოციალურ ქსელში, ჩვენ ვათანხმებთ, რომ
ერთად ვუყურებთ, ერთად რაღაცებს ვაკეთებთ, ხო? ზოგადად რეკომენდაციებს, როდესაც ვეხებით, იმაზე მეტი მნიშვნელობა თუ რა დროს ატარებს. იმაზე მეტი არა, მაგრამ ასევე ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მარტო არის ის ამ ინტერნეტთან თუ ვიღაცა მასთან ერთად, როდესაც პატარაა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მე შეიძლება იგივე გაჯეტი გამოვიყენოთ ძალიან სასარგებლოდ ჩემთვისაც, ბავშვისთვისაც, თუ როგორც მშობელი ჩართული ვარ, ერთად რაღაცას ვაკეთებთ, ხო? იმიტომ რომ აი აქ უკვე უკავშირი და კომუნიკაცია შემოდის. სოციალურ ქსელსაც, აი ჩვენ თავსაც რო შეკითხვა დავუსვათ ზოგჯერ ჩვენ რა გვიდა, მაგით დავიწყოთ, მიზანი რა არის და ბავშვი როდესაც ქმნის, რა უნდა? იმისთვის რომ კომუნიკაციაში შევიდეს თანატოლებთან, კლასელს მიწეროს, იმისთვის რომ რაღაცა ინფორმაცია მიიღოს. ეხლა ძალიან აპრობირებული ჯგუფები მაგალითად სამსახურშიც კი არის ხოლმე ჯგუფები და სამსახურეობრივი. დიახ. შესაბამისად კლასებშიც არის, მაგრამ აქ არის მნიშვნელოვანი მეტნაკლებად, კი არა, კარგად საქმის კურსში ვიყო, როგორც მშობელი და ამის ორი გზა არსებობს. ერთი, რომ ძალიან ხშირად ვისაუბრო მე ბავშვთან ერთად, იგივე რა ქმნის საფრთხეს, აი კიბერბულინგზე როდესაც ვსაუბრობ. ბავშვმა ეს უნდა იცოდეს, რომ როდესაც უცხო ადამიანი მას წერს, ეს საფრთხის შემცველია. ხშირად უკითხავთ ხოლმე, რომ ამით ხომ არ ვაშინებთ ბავშვს ისე, რომ საერთოდ სამყაროსი შეეშინდეს. სწორად მიწოდებულ ინფორმაციას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. გაზიარებას ბავშვთან და ბავშვის მხრიდან გაზიარებას, როდესაც მოვა იკითხავს, რომ აი ვიღაცამ რაღაც მომწერა და არ ვიცი როგორ მოვიქცე, ხო? კი უნდა ვეჩხუბოთ ამ დროს, რომ აი მოვუსმინოთ, ნახოთ და მშვიდად დავუხსნათ. შესაბამისად, გარდატეხის ასაკიდან უკვე ითხოვენ და იცით რა არის ამ დროს, რომ აღარც გვეკითხებიან სინამდვილეში, ხო თვითონ გააკეთებს, ჩვენი დახმარება არ სჭირდება. ამ დროს მხარდამჭერი უნდა ვიყოთ და ყველაზე მნიშვნელოვანი არის ბავშვს ჰქონდეს განცდა, რომ ნებისმიერ დროს შეუძლია მიმართოს მშობელს დახმარებისთვის. დიახ. და შეიძლება ეს არის უმთავრესი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ერთ-ერთი ძალიან დიდი საფრთხის შემცველი რაც არის და ალბათ მშობლებმა უნდა იცოდენ, აი მართლაც უცნობები და როცა სახელი და გვარი არ არის ბავშვი უმოგებდება მას. ძალიან ხშირია და მე მქონია ეგეთი შემთხვევა, მიდის შანტაჟი პირდაპირი, ეს ფოტოშოპის მეშვეობით რაღაცა ფოტოების გავრცელება ხდება და ყოფილა შემთხვევა რომ აშინებენ რომ მე შენზე მაქვს ისეთი ინფორმაცია რომ ახლა დაგიდებ და გაგივრცელებ და ყველა გაიგებს. ეს ბავშვი იბნება, იმიტომ რომ ვერ ხვდება რა ინფორმაცია შეიძლება გქონდეს იმაზე. აი მე ვიცი, ამ თვითონ არ იცის არაფერი და ყოფილა შემთხვევა რომ ამის გამო აი ის ითხოვს რომ ახლა გადაიღე ფოტო ამ მდგომარეობაში და გამომიგზავნე. თუ ამას არ იზამ, მე ამ ინფორმაციას დავდებ. ეს შეიძლება იყოს სახურავზე სელფი. მე მქონდა ეგეთი შემთხვევა და არაერთხელ და იყო აქ ერთ-ერთი გოგონა, ლაპარაკობდა ესე დაახლოებით 13 წლის, რომ ის ვიღაცა თხოვდა, რომ გაშიშულდი, გადამიღე და გამომიგზავნე, თორე დავდებ ინფორმაცია შენზე, დედა შენზე. ხა ეს ბავშვი ისე დაფრთხა და შეშინდა, მოუყვა მეგობრებს, მე ეს მეგობრებიდან მე რაღაცა ჯგუფებთან მუშაობდა, თქვათ მე მივაწოდეთ მშობელს ეს ინფორმაცია, რომ თქვათ მშობელს მიეხედა. აი მართლაც მშობელი არის ერთადერთი პირველი არხი, სადაც ბავშვი უნდა მივიდეს, როცა უჭირს. ნდობის უქონლობა, რაც ზუსტად ბარიერია მშობელსა და ნდობის უქონლობა, როგორც წესი იყო ასე ვთქვათ, ანუ ბავშვი არენდობა, იმიტომ რომ მისგან ელოდება აბსოლუტურად არაადეკვატურ უკავშირს, მაგალითად ეს როგორ მოგივიდა, როგორ შეგემთხვა, როცა პირიქით ასე დროს მნიშვნელოვანია მშობლისთანაც და მხარდაჭერა. მე ვთვლი, რომ სადაც არის ნდობა, იქ უგაცილებით უფრო სწრაფად ხდება იგივე პრობლემის აღმოჩენა და როდესაც პრობლემას აღმოაჩენთ, მე გამკლავება უფრო მარტივია. აი პირველი ვთვლი, რომ არის ბავშვსა და მშობელს შორის ნდობა და ის დამოკიდებულება, მეგობრული დამოკიდებულება, კი. კომუნიკაციის ბრალიც არის თავისთავად. მშობლების დეფიციტი აქვს ბავშვში, იქ ძიძის ინსტიტუტია, იქ ბებია და ბაბუაც ნაკლებად ერთვება უკვე, იმათაც აღარ ძალიან. ადრე იცით როგორ იყო, ბებია ბაბუა მუშაობდა ბავშვებთან, ეს რაღაცა ოჯახური სითბო იყო. ეხლა ეს აღარ არის. ის ძიძა რაღაც თავის პრობლემებით არის გარშემო წერილი. მე მყავდა ერთი ბავშვი, რომელიც არ ლაპარაკობდა და მშობელმა მთხოვა 4 წლის ბავშვი არ ლაპარაკობს. როგორც კი ჩავთავთ მუსიკას, ბავშვი მღერის. ნუ გაუცებული ვიყავით.
რომ რა რისი და იყო აი ზუსტად ამის შედეგი. მისცემდა მშობელი ამ იმას ტელეფონს ან აიპადს ან რაღაცას და ასმენინებდა ამ მუსიკას მონოტორულად. ეს ბავშვი ისწავლა სიმღერა, ლაპარაკი არ იცოდა. 4 წლის ბავშვი ძალიან განიცადა დედამ და ერთ ჩართო სხვადასხვა სხვადასხვა სამსახური რომ ამ ამიტომ მე ვფიქრობ რომ ყველაზე პირველი დედაშვილობა აუცილებლად. ამის დეფიციტს ვგზნობ მე ძალიან ბაღებში და ეხლა არ შეგეკამათებით, მაგრამ აი ჩვენ ხშირად ვსაუბრობთ ჩვენთან გადაცემაში ამ თემაზე. ძალიან ჩვენს ვისაუბროთ სანამ ეთერში შემოვიდეთ, რომ ძალიან მეწოდება მეწის დედები, იმიტომ რომ რეალურად მუშაობენ. იმიტომ კი არა რომ ვიღაცას თავისი შვილი არ უყვარს. ყველა დედას ყველაზე მეტად უყვარს შვილი და ჩვენც ამიტომ ვლაპარაკობ ნამდვილად აქ და მეც იმიტომ მივეცი ჩემ თავს უფლება რომ გავუზიარო მაყურებელს, რომ აი მე როგორ ვუდგები ამას, იმიტომ რომ მე ჩემი თვალით მინახავს მსგავსი შედეგები. ნაცნობები მეგობრები, ჩემს სიკვდილს რამდენი ადამიანი ტრიალებს და რეალურად მართლა აქვს თავისი ძალიან ცუდი შედეგები, როდესაც არასწორად მოიხმარ ინტერნეტს, მაგრამ როგორც თქვენთან ვსაუბრობთ, თქვენ თქვი ძალიან კარგად, რომ ეს არის ჩვენი რეალობა, ხო, შეიძლება გავაკრიტიკოთ, მაგრამ ვერსად ვერ გავექცევთ. აი სულ რომ არ ჩემ შულსაც ესე იგი 8 წლის რო გახდა, ნუ 2 წელი მანამდე ყველა თანაკლასელს ჰქონდა ტელეფონი, ზოგს აიპედიც ჰქონდა, ამას არ ჰქონდა არაფერი და ნუ 3 წელი ვეუბნებოდი, აი კაი შედეგი რო გექნება, კაი ყველა ხუთიანი მიიღო და ხა ადრე თუ გვიან უნდა მიმეცა. მოგვიანებით გავხადე ვაჭრობის ნივთი, მაგრამ რეალურად ისიც ხედავს რომ მის ირგვლივ ყველას აქვს და ეს რაღაცა გამოდის ვერ არის ისეთი ბიჭი, რახან არ აქვს ტელეფონი. არა, მშობლებს გონია რომ კარგს რო უყიდი რაღაცა კარგია. გონია რომ ჩვენ ამით მინდა გავაგებინო რომ კარგს კი არ უკეთებთ. ანუ ბავშვს კარგს არ უკეთებ იმით რომ ტელეფონს აძლევ. ჯერ აბსოლუტურად საკმარისია 30 წუთი შენ დღის განმავლობაში ხო შეგიძლია შენი ათხოვო. შენი ათხოვე ჩაწერე იმით გაცრებთ უფრო მარტივი არის კონტროლის მათ შორის დიახ. ყველაფერს შეამოწმებ, სად შევა, როდი შევა და კიდევ მინდოდა მე თქვა, არ ვიცი დასახელება შეიძლება YouTube-ის YouTube-ის ალბათ კი. ხო, ალბათ. დავასახელებ. რახან უკვე ჩემ ეთერში არ ვარ შენთან. არა, რეალურად მინდა პრაქტიკული რჩევა არსებობს ესეთი kids YouTube. ანუ არის ჩვეულებრივი YouTube, არის ბავშვების YouTube, სადაც აბსოლუტურად შეყავს სქესი და ასაკი და აბსოლუტურად გაკონტროლებული ინფორმაცია. ძალიან დიდი იყო, მაგრამ ხარა YouTube Kids-აც არასასურველი კონტენტის გაკეთება. თუმცა იმ რაოდენობით არ არის, რაოდენობით. შედარებით უფრო მეტად გაფორმებული. თინათინ, ნახე მშობლები, აი როდესაც ცოტა უსტოპიურია, ხო 21 საუკუნე საუბრობთ აქ ინტერნეტზე, ინფორმაციის ხელმისაწვდომობის ეს ზრგაზრდაზე და რაღაცა საოცარ რაოდენობით ინფორმაციის ხელმისაწვდომობაზე, მაგრამ მეორეს მხრივ, ხშირად მაგალითად იმაზე, რაზეც ფსიქოლოგებიც საუბრობენ, თუნდაც ის რომ ერთ წლამდე ბავშვებისთვის არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება გაჭიდებით სარგებლობა, გაოცებისაგანი ყოფილა და მათ ამის შესახებ ინფორმაცია არ ქონიათ. საჭიროა თუ არა, ან რა ფორმით შეიძლება რომ მოხდეს თუნდაც იგივე მშობლების გადამზადება, ანუ გადამზადება შეიძლება დავარქვათ, მეტი ინფორმაციის მიწოდება მათთვის და რა ინფორმაცია არის აუცილებელი რომ მათ იცოდნენ. და სწორედ ამ საკითხზე მინდოდა მე საუბრა. ჩვენ წეგან საუბრობდით რომ ბავშვების ცნობიერების ამაღლება, რომ მათ იცოდნენ როგორ გამოიყენონ ინტერნეტი. ცხადია ჩვენ მშობლებმა უნდა დავიწყოთ პირველ რიგში ცნობიერების ამაღლება. მშობლების, იმიტომ რომ ნინუცასნაირი დედა საქართველოში დამჯერად ძალიან ცოტა ყავს, ვინც იცის რა დოზით უნდა მიეწოდოს ინტერნეტი, ვინც იცის რა დოზით უნდა მიეწოდოს თქვათ ტელეფონი, ნებისმიერი სხვა გაჯეტი, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში ხდება ბავშვების დამშვიდების მიზნით, თქვათ ერთი შეხედვით ეს ასეც არის თითქოს, ხო? ეს ასეც არის, მაგრამ ინფორმაცია და მიწყნარდება. ინფორმაცია იმაზე, რა შეიძლება, ანუ როგორ შეიძლება გამოიყენოს შენმა შვილმა, რა შეიძლება ნახოს. ძალიან ბევრმა მშობელმა დამჯერად არ იცის, რას ნახულობს მისი შვილი, როდესაც გონია რომ ის თამაშობს. ან რაღაც ვიდეოს უყურეს. ამ დროს შეიძლება მათმა შვილებმა ნახონ პორნოგრაფიული ხასიათის ვიდეო. შევიდნენ ისეთ საიტზე, ვთქვათ, რომელიც არ არის მათთვის რეკომენდირებული, აზარტული თამაშები, კიბერბულინგი. აი, თუნდაც ავიღოთ ხელ ლურჯი ვეშაპის შემთხვევა. ძალიან არ მინდა ამ თემაზე საუბარი, იმიტომ რომ უფრო მეტად ვთქვათ, შეიძლება აქტუალობასთან ვთქვათ დავაკავშიროთ, როდესაც ვთქვათ, ამას მაყურებელი მოისმენს, მაგრამ მშობლები, როდესაც იქნებიან უფრო მეტად დაინტერესებული ინტერნეტ სივრცეში, რამდენად დასულია მათი შვილი, თუ უფრო მეტად იქნება მათი ცნობიერება ამაღლებული,
მოდული და ამჯერად შედარებით უფრო მეტად შემსუბუქდება ეს მდგომარეობა. რაც შეეხება რა შეიძლება გავაკეთოთ ჩვენ განათლების სამინისტროსთან თანამშრომლობთ და მათი ნებართვით ჩვენ ვატარებთ ტრენინგებს ბავშვებთან და ასევე მშობლებთან. ანუ ეს არის განსხვავებული მოდული. რაც წეგან ვისაუბრებ, ბავშვებთან ეს არის როგორ გამოიყენონ ინტერნეტი, ვთქვათ, ის რომ არ უნდა მიეწოდონ ვთქვათ უცხო ადამიანს მათ და მათ ოჯახის შესახებ ინფორმაცია, რაც ხშირად მათი შანტაჟის მიზეზი ხდება კი. ასევე ის რომ ვთქვათ, რა შემთხვევაში შეიძლება მიეწოდონ ინფორმაცია მასწავლებლებს, ოჯახის წევრებს, რომ ვთქვათ, ისინი არიან კიბერბულინგის მსხვერპლი. საქართველოში ახალხანს მოხდა ძალიან ცუდი შემთხვევა ბოლო პერიოდში და უფრო მეტად ესე რომ ვთქვათ, მასწავლებლების და მშობლების ჩართულობის შედეგად შეიძლება შედარებით, რა თქმა უნდა, ვიფიქროთ ამ პრობლემის აღმოფხვრაზე. რაც შეეხება, მე მინდა და წეგან დამემატებინა მობილურებთან დაკავშირებით. ეს ბოლო პერიოდში გახდა ძალიან ესე ვთქვათ, გავრცელდა საქართველოში, რომ საფრანგეთში აიკრძალა, ვთქვათ, მობილური ტელეფონები. რეალურად ეს ახლახანს არ მომხდარა, 2 წლის წინ აიკრძალა. და ამასთან დაკავშირებით ჩვენ მიმართეთ განათლების სამინისტროს, იმიტომ რომ არა ის რომ თქვათ გადმოვიღოთ ევროპის პრაქტიკა. ეს არ არის მიზანი, იმიტომ რომ ნებისმიერ თქვათ რეგულაციას და კანონმდებლობას თუ შენს ქვეყანაში გადმოიტან, ის შენს რეალობას უნდა მოარგო. მაგრამ თუ გავითვალისწინებთ რა მდგომარეობა ჩვენს ქვეყანაში, კიბერბულინგის შემთხვევები, რაც ძალიან ხშირად ფატალურად სრულდება. ლურჯი ვეშაპის შემთხვევები. ასევე არ დავასახელებ, მაგრამ ბოლო პერიოდში მოხდა გავრცელება არასრულწლოვანი ბავშვის ვიდეოს გავრცელება მშობლის მიერ. ანუ მშობლების ცნობიერების ამაღლებაზე, როდესაც ვსაუბრობდი, სწორედ ამას გულისხმობ. მათ უნდა იცოდნენ, რომ დაგეთანხმებით, ინტერნეტ სივრცეში არაფერი არ იშლება. ნებისმიერი ინფორმაცია, ის იქნება Google-ის საიტი, იქნება თქვათ ნებისმიერი სოციალური ქსელი თუ რა ვებგვერდი, ის აუცილებლად სერვერზე ინახება და ნებისმიერ ჰაკერს, ნებისმიერ დაინტერესებულ პირს თუ მას ამ სურვილი ექნება, აუცილებლად წლების შემდგომაც კი ამას ამოატივტივებს. თუნდაც ახლა ავიღოთ, თქვენ საუბრობდით დასაქმებასთან დაკავშირებით, ხო? დასაქმების საკითხშიც ასევე ადამიანმა მიაღწია წარმატებას და ხედავს, რომ თქვათ, მისი ბავშვობის დროინდელი რაღაც გართობის ვიდეო, როდესაც თქვათ, მან 14 ან 13 წლის ასაკში განათავსა სოციალურ ქსელში, დღეს მას ტელევიზიებში აშუქებენ. რამდენად თქვათ, ფიქრობთ, რომ მისი კარიერა ისევ ისეთ გზაზე იქნება და ისევ წარმატებული იქნება. ამიტომ ხშირ შემთხვევაში არის ხოლმე პრობლემა თვითონ მოზარდებშიც, ანუ აი გულისხმობ იმას, რომ რა დოზით თქვათ და რა ასაკში შეიძლება სოციალურ ქსელში იყოს მოზარდი. თვითონ Facebook-ს, თვითონ Instagram-ს აქვს ამაზე შეზღუდვა. ისინი ითხოვენ, რომ 16 წლამდე ბავშვები არ დარეგისტრირდნენ. 16 წლამდე როდესაც ბავშვები რეგისტრირდნენ, ისინი ასაკს იტყუებიან. ამიტომ თვითონ მშობლებმაც, ასე რომ ვთქვათ, არ ვიცი, შეიძლება რთული იყოს და შეიძლება კი არა, ძალიან რთულია, რომ 13 წლის ბავშვი უთხრა, შენ სოციალური ქსელი არ უნდა ქონდეს, როდესაც მათ მეგობრებს აქვთ და ხო, მაგრამ ალბათ არსებობს გზები, რომ აუხსნა შვილს, რატომ არ უნდა ქონდეს თუ რა საფრთხეებს შეიცავს, ხო, სოციალური ქსელი. მოხდება მაგ შემთხვევაში უფრო მეტად სწორი კომუნიკაცია შედგება მათ შორის და გაჩნდება ის ნდობა, რაც საჭირო არის. ნინუცა საუბრობდა თუ არ მაკა რეკომენდაციები მინდა რომ მისცემ მშობლებს. დიახ. გადავალ, მაშინ როგორც აღნიშნე, ინფორმაცია ჩვენ შესახებ, რომელიც არის ინტერნეტში, ხშირად ხდება ჩვენს წინააღმდეგ მომართული საშუალება. ამისათვის ერთ-ერთი რაც შეგვიძლია გავაკეთოთ, არის ის, რომ ხშირად რეგულარულად მოვძებნოთ ინფორმაცია ჩვენ შესახებ, რაც არის ხელმისაწვდომი ინტერნეტში. იდენტიფიცირების საშუალებებით, ხო, თქვა, სახელი, გვარი, ტელეფონის ნომერი, იმეილი, რითაც შეიძლება ვინმე მიპოვა, აი რამე ფორმით მე მიპოვოს თქვა დაინტერესებულმა ადამიანმა და დამეკონტაქტოს. იმ შემთხვევაში თუ კი ვნახავთ არასასურველ ადგილას ჩვენს ფოტოს, ინფორმაციას ძალიან ხშირად არის გავრცელებული, თქვათ, ეგრეთ წოდებული ფეიკი, ანუ ყალბი პროფილები სოციალური. ნებისმიერ ესეთ შემთხვევაში ინფორმაცია, რომელიც ჩვენ შესახებ არსებობს ინტერნეტში, არსებობს ყველა სოციალურ მედიის, თქვათ, ვებგვერდს აქვს დარეპორტების, ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული დარეპორტების შესაძლებლობა.
ოფიციალურია. ანუ შეატყობინო თქვენი უკმაყოფილების შესახებ. ვარეპორტებთ, რომ ეს არის ან ყალბი გვერდი, ან არასასურველი კონტენტი, უარყოფითი და აუცილებლად თუ არ ვცდები, დაახლოებით 6 თვის მანძილზე 1.300.000 რაღაცა ძალიან რაოდენობის ყალბი პროფილი წაშალა Facebook-ში. ანუ ვეძებთ საკუთარ ინფორმაციას ჩვენ შესახებ ინტერნეტში, ვარეპორტებთ. ამის გარდა ძალიან მნიშვნელოვანია ვიცოდეთ უსაფრთხო მოხმარების წესები. პასვორდი ვიყენებთ მიუხედავად იმისა, რომ გვიჭირს დამახსოვრება და ასე შემდეგ გვეზარება და რთულია, ვიცით და ვიყენებთ ყოველთვის რთულ პასვორდს, რომელიც ვთქვათ ხელმისაწვდომობას უზღუდავს სხვა ადამიანებს ჩვენს რეალურ პროფილებზე. ტელეფონზე პინ-კოდი, თავს ვიკავებთ მეტნაკლებად დაუცველი Wi-Fi-სთან დაკავშირებით, თუ ვთქვათ ძალიან ისეთ საჭიროებას არ წარმოადგენს. რაც შეეხება მშობლებს, კიდევ რა შეიძლება ვურჩიოთ, კომპიუტერი სასურველია იდგეს საერთო სივრცეში და მას არ ქონდეს შესაძლებლობა ჩაკეტილ სივრცეში, ვთქვათ, რაც უნდა ის აკეთოს, ხო? ასევე ძალიან კარგად მოქმედებს, ეფექტურია, როდესაც მთელ ოჯახს აქვს შეთანხმება, რომ ვთქვათ, საძინებელში არ შეგვაქვს ტელეფონი. ოღონდ ამას ასრულებს დედაც, მამაც და ბავშვიც თანაბრად. არ თამაშობთ, არ ვიყენებთ ეკრანს 8-9 საათის, რაღაცა გარკვეული ოჯახის თქვა წესებიდან გამომდინარე დროის შემდეგ. ოღონდ ეს წესები უნდა იყოს აი მუდმივად კონტროლირებადი და შესრულებადი და ამას ასრულებს ოჯახის ყველა წევრი თანაბრად. ასევე ვიცნობთ ჩვენი შვილების სოციალურ ონლაინ ცხოვრებას. მეგობრობთ, ფოლოუერები ვართ, არ ვაკონტროლებთ, ანუ არ ვთქვათ, კონტროლი არ სიამოვნებს. არ დავარქვათ, მოდით კონტროლი. არ ვაკონტროლებთ, მაგრამ ვიცნობთ, საუბრობთ, გვესმის და ინტერნეტის დემონიზაციისკენ არ მივდივართ, ხო? ისევ და ისევ ხას ვუსვამ, რომ მათ შორის ძალიან ბევრი კარგი უნივერსიტეტი რეიტინგული და ეფექტური უნივერსიტეტი ეს თქო სწავლის მეთოდებში იყენებს უკვე ეგრეთ წოდებულ blended მეთოდებს, ხო, შერეულ მეთოდებს. ინტერნეტი, ხელოვნური ინტელექტი უკვე შემოდის სწავლების მეთოდებში და ეს არის ძალიან ეფექტური. თქვათ, კომუნიკაციაზე ვსაუბრობ და მართალია, თქვათ, ბავშვებს ეზღუდებათ ინტერპერსონალური კომუნიკაციის შესაძლებლობა, მაგრამ ინტერნეტთან კომუნიკაცია სხვაგვარი ტიპის კომუნიკაცია შემოაქვს, რომელიც სამსახურებში ხდება უკვე საჭირო, ხო? თქვათ, დღეს ვერ ხარ, ანუ ერთ-ერთი უნარჩვევა არის წერილობითი კომუნიკაცია, რომელიც საჭიროა იმეილის საშუალებით და ნებისმიერი ძირითადი თქვა თანამდებობების ერთ-ერთ ძირითად ფუნქციას წარმოადგენს. ანუ რეალურად თანამედროვე უნარჩვევების ნაწილია ინტერნეტის მოხმარება. თავარია ჩვენ ღირებულებები გქონდეს სწორი და ვასწავლოთ ბავშვებს უსაფრთხო მოხმარების წესები. აქვე ძალიან აქტუალური ხდება ამ ბოლო დროს დასავლეთში ეგრეთ წოდებული ციფრული მოქალაქეობის ფენომენი. სადაც აი ღირებულებები, რა ღირებულებებსაც ჩვენ ვასწავლით ბავშვებს, ვთქვათ, ჰუმანურობა, ლოიალობა და ასე შემდეგ, ქცევაში გამოხატული, ეს უკვე უნდა აისახოს მათ ონლაინ ქცევებზეც. ჩვენ ვერ შევძლებთ ვაკონტროლოთ, სად რას აკეთებს ბავშვი. უბრალოდ საფუძველში უნდა მივცეთ, რომ ქონდეს სწორი ღირებულება, იცოდეს, რომ დაცინვა, მუქარა იქნება ეს რეალურ ცხოვრებაში თუ ონლაინ სივრცეში არის ერთნაირად მიუღებელი. ერთ მომენტი მინდა ხაზი გავუსვა, ონლაინ სივრცეში გაცილებით ადვილია ბულინგი, დაცინვა, გაზიარება და აი მათ შორის ჩვენს თქვათ აი რეალობაში ძალიან ხშირად ჩამოგვისკროლავს და გვინახავს თქვათ სიძულვილის ენის შემცველი მუქარი შემცველი კომენტარები და რაღაცა ამას უგულებელყოფთ ხო არაფერ და რეალურ ცხოვრებაში ეს რო ვნახოთ ხო შეიძლება ხმა ავიმაღლოთ ამის წინაშე და დარწმუნებული ვარ ესეთი თანამედროვე მოქალაქე ამას გააკეთებს არ დაუშვებს მის თვალსაჩინზე რაღაცა ძალადობა ხდებოდეს ონლაინ სივრცეში ამას ცოტა ნაკლებად
გავაკეთებთ, იმიტომ რომ თითქოს უფრო ადვილია, რამდენადაც ვერ ხედავთ რა ეფექტს ახდენს მეორე ადამიანზე, ვის მიმართაც ეს ხორციელდება. სწორედ ამიტომ ჩვენ შვილებს აქტიურად სკოლაშიც, სახლშიც უნდა ვესაუბროთ იმ შედეგებზე, რა შედეგებიც შეიძლება მოყვეს მათ ონლაინ ქცევას, მათთვის და სხვებისთვის. გასაგებია, სანდრო, ნდობის ფაქტორი ახსენეს და რა თქმა უნდა, ეს არის უმნიშვნელოვანესი, ხო? რომ იყოს ნდობა მშობელსა და შვილს შორის და საბედნიეროდ ხშირ შემთხვევაში ეს ასეც არის. მე ვიცი, რომ ძალიან გენდობიან ის ბავშვები, რომლებიც წიგნების თავროში გადაცემაში იღებენ მონაწილეობას, მე ვიცი, რომ დახმარებისთვისაც საკმაოდ ხშირად მოუმართავთ ჩვენთვის. რა ტიპის რეკომენდაციები გექნებოდა პირადად შენ მშობლებისთვის? რამდენიმე რეკომენდაცია მექნებოდა, ალბათ, თუ მე მართლა მივაღწია ამ ბავშვებთან და მოზარდებთან ამ ნდობის გაჩენას, ეს არის რამდენიმე ფაქტორის დამსახურება. ერთი ფაქტორი არის ის, რომ ჩვენ ნებისმიერი პრობლემის წინაშე ერთ მხარეს ვართ და არ ვართ ორი განსხვავებული მხარე და თუ რაღაცას განვიხილავთ, მოკლედ განვიხილავთ ერთ გუნდში და არა სხვადასხვა მხარეებიდან. მეორე ფაქტორი არის ის, რომ რამდენი ადამიანიც არის, იმდენი შეხედულება, იმდენი დამოკიდებულება და მე პატივს ვცემ აუცილებლად მათ დამოკიდებულებას. მე მგონია, რომ მშობლებმა პატივი უნდა სცენ საკუთარი შვილების მსოფლმხედველობას, სურვილებს, გემოვნებას და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ამასთან ერთად, იმუშაონ, რომ დაიხვეწოს ეს ყველაფერი და მესამე ალბათ ის, რომ უბრალოდ იყვნენ კარგი მეგობრები ნებისმიერ სიტუაციაში, იქნება ეს კრიტიკული სიტუაცია, თუ იქნება ჭირსა და ლხინში, ასე ვთქვათ, მოკლედ, იყვნენ კარგი მეგობრები და შვილს ყოველთვის ჰქონდეს იმისი იმედი, რომ თუნდაც ის იყოს დამნაშავე და რაღაც ძალიან ცუდი იყოს მის თავს მომხდარი, მას რამდენად საუკეთესო მეგობარს ეტყვის, ასევე საუკეთესო მეგობარი მისთვის უნდა იყოს მშობელი, რომელსაც ეტყვის ამ ყველაფერს და ისინი ერთად მონახავენ ამ პრობლემიდან გამოსავალს მარიამ, თქვენთან გადმოვალ დასასრულისკენ მივდივართ და მოკლე რეპლიკებიც მინდა ნდობის ფაქტორით მინდა თქვენ რომ გააგრძელოთ, ხომ ეს არის სანდროს პოზიცია იმ პრაქტიკიდან გამომდინარე, რასაც ის ხედავს და რასაც უყურებს და იმის გათვალისწინებით, რომ ძალიან მართლაც ბევრ ბავშვთან აქვს მას კომუნიკაცია, რომელსაც ძალიან უყვარს სანდრო, თქვენ როგორც პროფესიონალი, სპეციალისტი რას ურჩევდით მშობლებს, როგორ მოიპოვონ, რა მეთოდებით მოიპოვონ შვილების ნდობა? იცით რა არის, ძალიან ხშირად გქონია დისკუსია მშობლებთან, რომ როდესაც რაღაც მიუღებელია მშობლისთვის და არ უნდა ეს გააკეთოს და აი აპროტესტებს მაქსიმალურად და თუ ბავშვის პოზიციას იცავ, რომ აი ბავშვს უნდა, ხო, ამ შემთხვევაში მუდმივი კამათია, რომ კი, მაგრამ მე არ მინდა. ხო? ბავშვთან ნებისმიერ ადამიანთან, აი მე და თქვენ როგორ შეიძლება ერთმანეთის ნდობა მოვიპოვოთ, ხო? ერთმანეთის ნდობა. პირველ რიგში არის ის, რომ ბავშვს უნდა მოვუსმინოთ. როდესაც ბავშვს რაღაც აწუხებს, ბავშვს უნდა მოვუსმინოთ. შეიძლება თავისით არ მოყვეს, ამიტომ ჩვენ ვინტერესდებით და მეორეა, იმისთვის რომ ბავშვი მე მენდოს, მან უნდა დამინახოს, რომ მეც ვენდობი. ანუ მეც უნდა გავუზია, რომ მეც უნდა მოვუყვერო, აი ჩემს თავს ეს გადახმხდა დღეს და შემდეგ ვკითხო, რომ შენს თავს რა ხდებოდა და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც თქვა, როდესაც გამიზიარებს, რომ თუ გინდ ცუდად მოვიქეცი, ჩვენ არ გულისხმობთ, რომ ტაში დავუკრათ, რომ რა კარგია, ან მერე რა მოხდა. არა, ჩვენ გავიაზროთ, რომ ცუდი იყო ქცევა. რატომ მოხდა? როგორ შეიძლება და სხვანაირად მოქცეულიყავი და მე რა შემიძლია გავაკეთო, რომ მხარი დაგიჭირო ამ წუთას. თუმცა ჩვენ ადამიანები ვართ, რობოტები არ ვართ და აქ ძალიან ხშირად ესე გამოგვივიდა, რომ მშობლები გავაკრიტიკეთ. მშობელი ხან დაღლილია, ხან უხასიათია, ხო, ბევრი რაღაც არის, მაგრამ თავარი სულ უნდა გქონდეს, რომ მე თუ ნეგატიურად მივუდგები და მე თუ ვეჩხუბები, შედეგად რას ვიღებ? ადამიანს, რომელიც მეტად გაირიღება ჩემგან და მეორედ აღარ მეტყვის, ხო? ამიტომ ჯობია რომ ვუთხრათ, რომ იცით რა, მე ხლა ძალიან გავბრაზდი და მოდი ცოტა ხანი გავალ, დავმშვიდდები, დავბრუნდები და მერე ვისაუბროთ ამ თემაზე, ხო? ვიდრე არ შეიძლება, იმიტომ რომ ბრაზი რა არის, მე ვერ ვმართავ ჩემს ემოციას და შესაბამისად აი იმიტომ რომ არ ვიცი ხარ რა გავაკეთო, ვუყვირი ვეჩხუბები. როგორც კი დავშვიდდები, მე თურმე შეიძლება რომ ადეკვატურად ვისაუბროთ. ამიტომ კიდევ ერთხელ გაზიარება, შეკითხვის დასმა და მუდმივად აი ეს მხარდაჭერის კომპონენტი, მაშინაც როდესაც შემეშალა, მაგრამ
მეტყვიან აუცილებლად. ისიც ვიცი, რომ შენიშვნას მივიღებ, მაგრამ ვიცი, რომ მე მუდმივად მყავს ადამიანი, რომლის იმედით შეიძლება მქონდეს. და რომელსაც მოყვარვა. აუცილებლად უპირობო სიყვარული მშობლის მხრიდან არის ყველაზე მნიშვნელოვანი. ამბავია, რომ მე ჩემი შვილი მიყვარს, მავიწყდება, რომ ეს ხშირად შევახსენო, მაგრამ ბავშვებს ეს ჭირდება, რომ მუდმივად ესმოდეთ, ყოველთვის და ყველანაირი. რა თქმა უნდა, თქვას მშობელმა ეს აუცილებლად არ უნდა მოატყოს არავითარ შემთხვევაში. მტკივნეული სიმართლე ჯობია თქვას ვიდრე წყვილი. და მეორე, აუცილებლად ბავშვი თუ სუსტი მხარე გიპოვა მშობელს, ის არაჩვეულებრივად ყველაზე მაგარი შემფასებელია. ბავშვი გაფასებს როგორც სუსტი, ასევე ძლიერი მხარეებიც ის მშობლის, მასწავლებლის, მის გარშემო არის ყველას. ტყუილია, თუ იმან ტყუილი, ისიც აუცილებლად იტყვის ტყუილს. მაგრამ მომატყუილ, არა, ის არ მეტყვის მართას და აუცილებლად უნაუთხად. თქვენ ძალიან კარგი ბავშვები ხართ, მაგრამ ეხლა არასწორად მოიქეთ. შენ ცუდი ბავშვი ხარ, ეს თუ მისით აგრესია, სიწვევს, არა, რასაკვირველია, ცუდი ბავშვი არ შენ არსებობს, ძალიან კარგი ბიჭი ხარ, მაგრამ აი ძალიან ცუდად მოიქეცი, არა, ესე არ მოიქცერა. გასაგებია, ვიდრე დაგემშვიდობებით, ნოდარ ჩაჩუა მინდა რომ ჩავრთოთ კინოთეატრ ამირანის მიმდებარე ტერიტორიაზე იმყოფება ვნახოთ იქ რა ხდება ამ დროისთვის. ნოდარ პირდაპირ ეთერში ხართ, გისმენთ? დასრულდა თუ არა აქცია? მაკა აქცია კინოთეატრ ამირანის მიმდებარე ტერიტორიაზე არ დასრულებულა, აქ არიან შეკრებილები აქციის მონაწილეები და ისინი სავარაუდოდ ელოდებიან ფილმის 10 საათიანი ჩვენების დასრულებას და ამის შემდეგ უკვე დატოვებენ კოსტავას გამზირს. თუმცა სულ ცოტა ხნის წინ ლევან ვასაძემ ასევე საზოგადოებას გააცნო აქციის მონაწილეების გეგმები, როგორც მან განაცხადა, ისინი აპირებენ შეიკრიბონ ხვალად და ზეგაც მაშინ, როცა კინოსეანსებში კინოჩვენება გაიმართება. რაც შეეხება ადგილზე არსებულ ვითარებას, როგორც უკვე გითხარით, აქციის მონაწილეები არიან კოსტავას გამზირზე, თუმცა შეიძლება ითქვას, რომ მათი რაოდენობა შედარებით შემცირდა, ყოველ შემთხვევაში იმასთან შედარებით, ვიდრე ისინი იყვნენ მანამდე 2 საათის წინ. ადგილზე იმყოფებიან ასევე შინაგან საქმეთა სამინისტროს სხვადასხვა დანაყოფები, როგორც კრიმინალური პოლიციის, ასევე საპატრულო პოლიციის დანაყოფები და ასევე შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლები, რომლებიც არიან სპეციალური აღჭურვილობით და რომლებიც ასე ვთქვათ აკეთებენ მთავარ კორდონს იმისთვის, რომ უკვე მაყურებელმა შეძლოს და დატოვოს ჩვენების შემდეგ კინოს მიმდებარე ტერიტორია. სავარაუდოდ სულ ცოტა ხანში დასრულდება უკვე 10 საათიანი ჩვენებაც. აქ სიტუაცია რამდენჯერმე დაიძაბა და განსაკუთრებით შეიძლება ითქვას, რომ დაიძაბა 8 საათიანი ჩვენების დასრულების შემდეგ, მაშინ როცა მაყურებლები ტოვებდნენ კინოთეატრი ამირანის მიმდებარე ტერიტორიას, მაშინ აქციის მონაწილეების მხრიდან რამდენიმე აქციის მონაწილემ პიროტექნიკა ისროლა სწორედ მაყურებლების მისამართით, რასაც მოყვა კიდეც დაკავებები. აი ახლა როგორც მე მესმის, სავარაუდოდ დასრულდა კინოჩვენება და მე შეგვიძლია გაჩვენოთ კადრში თუ რა ხდება. აქციის მონაწილეები ასე ვთქვათ შეძახილებით აცილებენ იმ ადამიანებს, რომლებიც კინოჩვენებაზე იმყოფებიან, იმ მაყურებელს, თუმცა მათსა და კინოთეატრ ამირანს შორის დგას, როგორც უკვე გითხარით, შინაგან საქმეთა სამინისტროს სხვადასხვა დანაყოფების კორდონი და შესაბამისად აქციის მონაწილეებს არაძლევენ შესაძლებლობას, რომ მივიდნენ ტერიტორიაზე. აი ჩვენ ახლა კადრში შეგვიძლია ვნახოთ, რომ მაყურებლები უკვე ტოვებენ კინოთეატრი ამირანის დარბაზს და მიმდებარე ტერიტორიას, ხოლო აქ შეკრებილი აქციის მონაწილეები კი მათ სტვენით და სხვადასხვა შეძახილებითა და სკანდირებით აცილებენ. ამ დროის მონაცემებით, უკვე შინაგან საქმეთა სამინისტროს ოფიციალური მონაცემებით, სულ 13 ადამიანია დაკავებული და მათ შორის არის როგორც წვრილმანი ხულიგნობა, ასევე ძალადობის ბრალდებით არიან დაკავებულები, ასევე არის რამდენიმე დაშავებული ყავს დღევანდელ დღეს, მაგალითად ანას უბელიანი არის ერთ-ერთი დაშავებული, რომელსაც აქციის მონაწილეების მხრიდან ნასროლი ნივთი თავის არეში მოხვდა და იგი უკვე გადაყვანილია, იგი მაშინვე გადაიყვანეს
მოიყვანეს სტაციონარში. შინაგან საქმეთა სამინისტრომ ოდნავ მოგვიანებით გაავრცელა განცხადება, რომ 126-ე მუხლით მიმდინარეობს გამოძიება. რაც შეეხება პიროტექნიკის გამოყენებას, საკმაოდ ხშირად და აქტიურად ჰქონდა ადგილი მას შემდეგ, რაც აქციის მონაწილეები შეიკრიბნენ კოსტავას გამზირდა. თავდაპირველად აქციის მონაწილეები აცხადებდნენ, რომ პიროტექნიკა მათ არ ქონიათ და პროვოკაციებს ჰქონდა ადგილი, თუმცა რამდენიმე დაკავებულ აქციის მონაწილეს ჯიბიდან გადმოუვარდა სწორედ აღნიშნული პიროტექნიკა, რომელიც შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებმა ამოიღეს ნივთი მტკიცებად. განსაკუთრებით დაიძაბა სიტუაცია 8 საათიანი ჩვენების დასაწყისში, მაშინ როცა პოლიციამ მოუწოდა აქ შეკრებილ მოქალაქეებს, რომ გადაწეულიყვნენ გზის კინოთეატრის ოდნავ მოშორებით, თუმცა პოლიციის ამ მოწოდებას აქციის მონაწილეები, მათ შორის აქციის ორგანიზატორები ლევან ვასაძე, სანდრო ბრეგაძე არ დაემორჩილა, ისინი ცდილობდნენ გაერღვიათ პოლიციის კორდონი და შესულიყვნენ კინოთეატრ ამირანის მიმდებარე ტერიტორიაზე. შინაგან საქმეთა სამინისტროსაც მოუწოდებდნენ აქციის მონაწილეები, ისევე როგორც კინოთეატრ ამირანის ადმინისტრაციას, რომ დაუყოვნებლივ შეეწყვიტათ კინოჩვენება, თუმცა აღნიშნული მოთხოვნა არ იქნა დაკმაყოფილებული შინაგან საქმეთა სამინისტროს და არც ბუნებრივია ადმინისტრაციის მხრიდან. რაც შეეხება ადგილზე, როგორც უკვე გითხარით, აქციის მონაწილეების რაოდენობა შემცირებულია. აქ იმყოფებიან ახლა უკვე მე კაცში ვხედავ მათ მართლმადიდებელ მშობელთა კავშირის წარმომადგენლები, ასევე ქართული მარშის წარმომადგენლები და ადგილზე იმყოფებიან ასევე ლევან ვასაძის მხარდამჭერები. აქ ასევე სიტუაცია საკმაოდ დაძაბული იყო მაშინ, როცა რესპუბლიკური პარტიის ერთ-ერთი ლიდერი დავით ბერძენიშვილი გამოჩნდა ფილარმონიის მიმდებარე კინოთეატრ ამირანის მიმდებარე ტერიტორიაზე. იმას აქციის მონაწილეებმა ინტერვიუს მიცემის შესაძლებლობა არ მისცეს და მოთხოვეს, რომ დაეტოვებინა კინოთეატრ ამირანის მიმდებარე ტერიტორია, რასაც მოყვა შემდეგ უკვე ფიზიკური დაპირისპირებაც და რესპუბლიკური პარტიის ერთ-ერთ ლიდერს უკვე პოლიციის დახმარებით, ასევე საპატრულო პოლიციის ეკიპაჟით მოუწია დაეტოვებინა კინოთეატრ ამირანის მიმდებარე ტერიტორია. რაც შეეხება ჩვენი ინფორმაციით, ასევე ადგილზე სულ ცოტა ხნის წინ იმყოფებოდა, ახლა არ გვაქვს დაზუსტებული ინფორმაცია აქ არის თუ არა, შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე კახაბერ საბანაძე და იგი პირადად აკონტროლებდა აქ მიმდინარე სიტუაციას, ვინაიდან შეიძლება ითქვას, რომ მიუხედავად იმისა, რომ აღნიშნული ფილმის პრემიერა გარდა კინოთეატრ ამირანისა კიდევ 5 კინოთეატრში იმართებოდა, განსაკუთრებული მობილიზება და როგორც აქციის მონაწილეებისა, ასევე შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებისა იყო სწორედ აქ კინოთეატრ ამირანის მიმდებარე ტერიტორიაზე, სადაც მაყურებელმაც ნახა, რომ საკმაოდ მძიმე ვითარება იყო შექმნილი. თავდაპირველად გაჩნდა მოსაზრება იმასთან დაკავშირებით, რომ ადამიანები, შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლები, რომლებიც არიან სპეციალური აღჭურვილობით, ისინი იყვნენ სპეცდანიშნულების რაზმის წევრები, თუმცა შინაგან საქმეთა სამინისტრომ მოგვიანებით გააკეთა განმარტება დაკავშირებით, რომ ეს არ არის სპეცდანიშნულების რაზმის წარმომადგენლები. დიახ, მაკა. ნოდარ, რომ დააზუსტოთ, ეს მეორე სეანსის მაყურებლები გამოდიან ახლა ხომ კინოთეატრიდან. და ასევე მაინტერესებს რა ხდება ადგილზე, ანუ აპირებენ თუ არა დაშლას აქციის მონაწილეები. დიახ, მაგრამ აქციის მონაწილეები, როგორც უკვე გითხარით, ლევან ვასაძემ გააკეთა განცხადება, ისინი დაიშლებიან სულ ცოტა ხანში, ანუ დატოვებენ კოსტავას გამზირს, თუმცა შემდეგ უკვე მათი სამომავლო გეგმები ასეთია, რომ ისინი ხვალად შეიკრიბებიან და შეეცდებიან ხვალინდელი კინოსეანსის ჩაშლასაც. ძალიან დიდი მადლობა ნოდარ ჩაჩუა, საქართველოს პირველი არხის საინფორმაციო სამსახურის მოამბის ჟურნალისტი ნოდარ ჩაჩუა გვერდთვებოდა პირდაპირ ეთერში, რომელიც ამ წუთებშიც იმყოფება კინოთეატრ ამირანის მიმდებარე ტერიტორიაზე და ცხადია ის იქ დარჩება საკმაოდ ალბათ 1 საათის განმავლობაში სულ მცირე და ადგილზე შეეცდება დეტალების მოძიებას. რაც შეეხება ინფორმაციას, თქვენთვის ხელმისაწვდომი არის ინფორმაცია 24 საათის განმავლობაში ჩვენს ვებგვერდზე, რომლის მისამართიც არის 1TV-G. თქვენ ახლა კადრში ვხედავთ კადრებს
კინოთეატრის მიმდებარე ტერიტორიას ხედავთ კადრში და იქ შეკრებილ ადამიანებს, რომლებიც მთელი დღის განმავლობაში აპროტესტებდნენ ფილმის პრემიერას დაჩვენ ვიცეკვეთ. ისინიც ჯერჯერობით ადგილზე იმყოფებიან. რაოდენობა, როგორც მოამბი ჟურნალისტმა ნოდარ ჩაჩუამ განაცხადა, შედარებით შემცირებული არის და როგორც ნოდარ ჩაჩუას ინფორმაციით, რომელიც მან ჩვენ მოგვაწოდა სულ რამდენიმე წამის წინ, მეორე სეანსის დასრულების შემდეგ უახლოეს რამდენიმე წუთში უკვე აპირებენ ტერიტორიის დატოვებას. პირდაპირ ეთერში ჩასართავად ემზადება ჩვენი ჟურნალისტი ლიკა ლელიშვილი, რომელიც ამ წუთებში იმყოფება კინოთეატრ ამირანის დარბაზში. მალე ჩავთავთ პირდაპირ ეთერში. მანამდე კი მე კიდევ ერთხელ შეგახსენებ დღის განმავლობაში განვითარებული მოვლენების შესახებ ინფორმაცია თქვენთვის ხელმისაწვდომი არის ჩვენს ვებგვერდზე ერთ-ტვ.g. რაჩევს მაშინ უნდა ჩაზიდო იქ იმიტომ რომ ახთა ზონში ვერ შემოდან ავტობუსის ანა ჩახვიდე იქ ვერაჩევი ჩახვიდე ხო და აგა მაინც აქ უნდა ჩამოვხო და ეგ რომ დავხობია კინოთეატრ ამირანის წინ არსებულ ვითარებას. პირდაპირ ეთერში მოამბი ჟურნალისტს ვრთავთ ლიკა ლელიშვილს, რომელიც კინოთეატრ ამირანში იმყოფება. ლიკა, მოგესალმები, როგორია ბოლო ინფორმაცია? მაკა დაახლოებით 3-4 წუთის წინ დასრულდა მეორე სეანსი ფილმის დაჩვენ ვიცეკვეთ ჩვენება და რამდენიმე წამის წინ დატოვეს აქ მაყურებლებმა კინოთეატრ ამირანის დარბაზი. ისინი საპატრულო პოლიციის თანამშრომლებმა სპეციალურად მოწყობილ კორდონის საშუალებით გაიყვანეს ტერიტორიიდან. ამ დროისთვის კინოთეატრ ამირანში არის სიმშვიდე, თუმცა როგორც ჩვენმა მაყურებელმა იცის, საღამოს აქ რამდენიმე დაპირისპირებას ჰქონდა ადგილი, სწორედ ამის გამო საპატრულო პოლიციის თანამშრომლები ჩადგნენ კინოთეატრ ამირანის შემოსასვლელში და თითოეულ ადამიანს ამოწმებდნენ, რომელსაც ბილეთი ჰქონდა და მხოლოდ ამის შემდეგ უშვებდნენ დარბაზში და კინოთეატრის შენობაში. როგორც გითხარით, რამდენიმე წუთი წინ დასრულდა ფილმის სამართალდამცველებს მაყურებლები გაჰყავთ კინოთეატრის დარბაზიდან. ძალიან დიდი მადლობა ლიკა ლელიშვილი, მოამბი ჟურნალისტი გვერდებოდა კინოთეატრ ამირანის შენობიდან და დარბაზიდან. ასეთი იყო დღევანდელი დღე, საკმაოდ ცხელი დღე. რამდენიმე კინოთეატრის წინ აქცია მიმდინარეობდა. ბოლო ინფორმაცია ასეთი არის 13 დაკავებული, არის რამდენიმე დაშავებული. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებ, ინფორმაცია თქვენთვის ხელმისაწვდომი არის 24 საათის განმავლობაში ჩვენს ვებ პლატფორმაზე, რომლის მისამართიც არის ერთ-ტვ.g. ჩემს სტუმრებს ხადია ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ იყავით ჩვენთან. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის და რაც შეეხება ჩვენს თემას და ბოლოსას დავასრულებ სტენფორდის უნივერსიტეტის ადამიანთა ვირტუალური ინტერაქციის ლაბორატორიის დამფუძნებელი ჯერემი ბერნსონი ასეთ რამეს ამბობს. ვირტუალური რეალობა გავს ურანს, ის ნამდვილად ძლევამოსილი რამ არის. მას შეუძლია გაათბოს სახლები ან დაანგრიოს ერები და ეს დამოკიდებულია მხოლოდ იმაზე, როგორ გამოვიყენებთ ჩვენ მას. ასეთი იყო დღევანდელი აქტუალური თემა, მომდევნო პარასკევამდე გემშვიდობებით დროებით.